სამართლებრივი და სამართლიანი სახელმწიფო, ხელმისაწვდომი და ხარისხიანი განათლება და დასაქმების პოლიტიკა. ახალგაზრდების ხედვა სახელმწიფოზე, რომელიც უნდა ავაშენოთ. მე მსურს ევროპულ სახელმწიფოში ცხოვრება. ძლიერი ეკონომიკა უნდა იყოს და მეტი დემოკრატია. მინდა ვიცხოვრო ქვეყანაში, სადაც დაცული იქნება სამართლის უზენაესობა. სახელმწიფომ უნდა შეუწყოს ხელი მეწარმეობის განვითარებას. ჩვენი მოქალაქეების თანამონაწილეობა სახელმწიფოს ცხოვრებაში. დღეს 22 საათზე სტუდენტებთან ერთად ვსაუბრობთ თემაზე, როგორია და როგორი უნდა იყოს ქვეყანაში განათლებისა და დასაქმების პოლიტიკა. მოგესალმებით, დღეს ჩვენ საუბრობთ იმის შესახებ, თუ როგორ სახელმწიფოში გვინდა ერთად ცხოვრება. თუ რას გულისხმობს სამართლებრივი სახელმწიფო და რას გულისხმობს სამართლიანი სახელმწიფოს პრინციპი. ჩვენ გვინდა დღეს შევეხოთ თემებს, რომელიც ხშირად განსაზღვრავს ჩვენს არჩევანს, როგორც გახსოვთ, ჩვენს არჩევნო პროცესში ვიმყოფებით. და შესაბამისად, თუმცა ამის მიუხედავად, დღევანდელმა პოლიტიკურმა სპექტრმა უარი განაცხადა ამ თემების განხილვაზე. ჩვენ დღეს გვინდა ვისაუბროთ იმ ადამიანებზე და იმ დამოკიდებულებაზე, თუ როგორი უნდა ქონდეს დამოკიდებულება სახელმწიფოს იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც წარმოადგენენ ყველაზე მოწყვლად ნაწილს საარჩევნო პროცესისას, ანუ გულისხმობ ამ შემთხვევაში ყველაზე შეჭირვებულ ნაწილს საზოგადოებისა, რომელიც ხშირად ხდება ხოლმე ამა თუ იმ პოლიტიკური ჯგუფის წარმატების საფუძველი. იქიდან გამომდინარე, რომ მათი დაპირებები ხშირად ზუსტად აი ამ ჯგუფების მიმართ არის მიმართული და ხშირად ისინი პოპულისტურია. ამასთან ერთად ჩვენ ვისაუბრებ და აუცილებელია განსაზღვროთ ის, რომ ჩვენი აუდიტორიიდან გამომდინარე, ჩვენი ფორმატიდან გამომდინარე, ჩვენ ამ საკითხებს განვიხილავთ სტუდენტებთან ერთად, თუ როგორ ხედავენ ისინი სახელმწიფოს განვითარებას, როგორ უყურებენ ისინი იმას, თუ როგორი უნდა იყოს სახელმწიფოს დამოკიდებულება, თუნდაც ამ შეჭირვებული ადამიანების მიმართ, ამ მოწყვლადი ჯგუფების მიმართ და ამავდროულად ყველაზე მნიშვნელოვანი, როგორ განიხილავენ ისინი სახელმწიფოს წინაშე დღეს მდგარი ყველაზე რთული გამოწვევების დაძლევის საკითხს. გულისხმობ იმ გამოწვევებს, რომელიც ჩვენ გვაქვს განათლებისა და დასაქმების საკითხში, რამაც საბოლოო ჯამში უნდა უზრუნველყოს ჩვენი სახელმწიფოს სწორი მიმართულებით განვითარება. ჩემთან ერთად დღევანდელ გადაცემაში იქნებიან ჩემი მეგობრები, რომლებთან ერთად ჩვენ მიყვავს ხოლმე გადაცემა კვირის სხვა დღეებში, ბაქარ ბერეკაშვილი, მათე გაბიცინაშვილი და ტატო ხუნძაძე და ჩვენი მეგობრები უკვე სტუდენტები, რომლებიც სხვადასხვა სასწავლებელს წარმოადგენენ. მადლობთ მეგობრებო, რომ მობრძანდით და ხართ ჩვენთან ერთად. მე დავსვავ ერთ კითხვას, ვიდრე მანამ სანამ გამოვაცხადებდა ინტერაქტივის საკითხს, ინტერაქტივის კითხვას, რომელიც ჩვენი ეთერს გაყვება მთელი გადაცემის განმავლობაში, იმისათვის რომ მოგცეთ ცოტაოდენი დრო, მოიფიქროთ მასზე პასუხი და განსაზღვროთ თქვენი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ. თვლით თუ არა თქვენ, რომ სახელმწიფო, რომელსაც ვაშენებთ, რომლის წევრებიც ერთად ვართ, აკმაყოფილებს თქვენს წარმოდგენას იდეალურ სახელმწიფოზე. მიდის თუ არა ის სწორი მიმართულებით, მოდით ასე შევხედოთ ამას, ცხადია დღეს ძალიან ბევრი გამოწვევა, ძალიან ბევრი სირთულეა და ცხადია სავარაუდოდ იდეალურ სახელმწიფოს მოცემულობას და მოთხოვნილებას ის ვერ დააკმაყოფილებს, თუმცა შესაძლებელია თქვენი დამოკიდებულებები პროცესის მიმართ იყოს განსხვავებული, ზოგიერთი თქვენგანი თვლიდეს, რომ სწორად მივდივართ, ზოგიერთი თქვენგანი თვლიდეს, რომ არასწორად მივდივართ და მანამ თქვენ პასუხს მოიფიქრებთ და მეტყვით თუ რომელ თქვენგანს გსურთ პასუხის გაცემა, აქვე შეგახსენებთ წესებს ჩვენი გადაცემის ასეთია, რომ ჩვენ თავისუფალ რეჟიმში ურთიერთობთ, ინტერაქცია გვაქვს ერთმანეთთან, ჩვენ გსურს თქვენი მოსაზრებების გაგება ამ საკითხებზე და ამიტომ ხართ დღეს აქ და შესაბამისად ძალიან გთხოვთ თავისუფალ რეჟიმში გამოთქვათ თქვენი მოსაზრება. აქ და მანამდე კი ინტერაქტივის კითხვას გავაჟღერებ, ჩვენი ინტერაქტივი კი ასე ჟღერს. მათ შორის ჩვენი საკითხები, რომელსაც შევეხებით, ალბათ იქნება ხშირ ზოგიერთი ჩვენი ამომრჩევლისთვის გადამწყვეტი იმისთვის, რომ ისინი მივიდნენ არჩევნებზე და გააკეთონ საკუთარი არჩევანი. კითხვა ინტერაქტივისა კი ასე ჟღერს, აპირებთ თუ არა 28 ნოემბერს არჩევნებში მისვლას. ჩვენ სამი სავარაუდო საკითხი გვაქვს, კი პასუხი გვაქვს, რომელსაც გადაცემის ბოლოს განვიხილავთ ასევე, კი არა, არ მაქვს ჯერ გადაწყვეტილი. მეგობრებო, თქვენგან დავინახე ხელი. თუ შეიძლება წარმოადგინეთ საკუთარი თავი და გითხარით თქვენი მოსაზრება. მოგესალმებით ყველას. მე ვარ თამთათო ჩხუა, თესეუს იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი. რაც შეეხება დასმულ კითხვას, რომ არ არსებობდეს პრობლემა ქვეყნის განვითარების კუთხით, ანუ იმ კუთხით, რასაც ჩვენ ამ ეთერის ფარგლებში გულისხმობთ, რა თქმა უნდა, ჩვენი შეკრების მიზანი დღეს დაიკარგებოდა და ჩვენს შეკრებას მოკლედ აზრი არ ექნებოდა. როდესაც ვსაუბრობთ დემოკრატიულ სახელმწიფოზე, აუცილებელია გავიხსენოთ ის, რომ
დემოკრატიული სახელმწიფოს ბირთვს წარმოადგენს დემოსი, ანუ ხალხი. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი პრობლემის განხილვა უნდა დაიწყოს სწორედ ხალხისგან, ვინაიდან ხალხი არის სახელმწიფოს ლეგიტიმაციის წყარო. რას გულისხმობთ, უნდა დაიწყოს ხალხისგან? დიახ, ეხლავე აგიხსნით. უახლოესი წარსულიდან ზუსტად შეგვიძლია გავიხსენოთ პრეზიდენტის არჩევნების პირველი ტური და ცესკოს ოფიციალური მონაცემები მოსახლეობის აქტიობასთან დაკავშირებით, ეს არის 46.74%, რაც დამერწმუნებით, რომ არის ძალიან დაბალი. და ყველაზე ცუდი ამ რეალობაში არის ის, რომ ეს პროცენტი ყოველი წლის განმავლობაში იკლებს. გამომდინარე აქედან, საზოგადოების ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის მათი დამოკიდებულება მოქალაქეობრივ სტატუსთან დაკავშირებით. მე არ მინდა ჩემი გამოსვლა დაიმსგავსოთ რაღაც თითის ქნევას და იმის დემონსტრირებას, რომ თითქოს აქ შეკრებილები ვართ იდეალური საზოგადოება, რომელსაც არაფერი ეშლება, თუმცა მგონია, რომ პრობლემის იდენტიფიცირება არის პირველი გზა პრობლემის გადაჭრისა. საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით ძალიან მოკლედ ვიტყვი იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია ამ კუთხით როდესაც პრობლემის იდენტიფიცირებას ვახდენთ, ამის შემდეგ უნდა დავიწყოთ პრობლემის გადაჭრა, ხო? გადაჭრის კუთხით ჩვენ შეგვიძლია მივმართოთ დასავლეთის ქვეყნების გამოცდილებას. მაგალითად, ბელგიაში, იტალიაში არსებობს სანქციები, იმგვარი, რომ შეზღუდოს, ესე ვთქვათ, პასიურობა საზოგადოების არჩევნების პროცესში. მაგალითად, ბელგიაში გამოუცხა პირველ არჩევნებში არასაპატიო მიზეზით გამოუცხადებლობის შემთხვევაში 50 ევროა და ეს სანქცია არის როგორც ფულად, ესევე არაფულად. დიდი მადლობა. ცხადია, ამაზე ალბათ შეიძლება დაუსრულებლად საუბარი უნდა იყოს თუ არა გარკვეული სანქციები, მაგრამ აქ მე მინდა გაგახსენოთ, რომ საკმაოდ დიდი ნაწილი ჩვენი მოსახლეობისა არის ქვეყნის გარეთ გასული და მისთვის არჩევნებზე გამოცხადება საკმაოდ სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს და მით უმეტეს სანქციების კონტექსტიდან გამომდინარე გთხოვთ. თქვენ გნებავდათ პასუხის გაცემა, არის თუ არა ჩვენს ქვეყანაში დემოსი იქნა ნახსენები, დემოსი ჩართული პოლიტიკურ პროცესში. პირველ რიგში მოგესალმებით, მე ვარ ცოტნე მარღია, ირილის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი, მესამე და ხელოვნების ფაკულტეტი. ესე იგი, უნდა დავიწყოთ, პირველ რიგში პირველ გამოსვლაზე პასუხები იმ კუთხით, რომ დავუშვათ დემოსი, ხალხი, ასე ვთქვათ, არგუმენტის დემოსი არ არის ჩართული, ესე იგი, პოლიტიკურ პროცესებში და ძირითადად არ წარმართავს იმას, თუ საით უნდა იყოს და როგორი უნდა იყოს პოლიტიკური პარტიების პროგრამები და შესაბამისად მათი ხედვები ქვეყნის განვითარებისკენ. რეალურად ჩემი აზრით ამ არჩევნებზე პრობლემა იდგა იმაში, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ძალიან ბევრი ჩემი ნაცნობი, იმიტომ არ მივიდა არჩევნებზე და რეალურად იმიტომ რომ დავუშვათ მე ვერ ხედავდი რეალურად პარტიას, რომელიც იყო ჩემი ღირებულებების გამზიარებელი, ჩემი ინტერესების გამზიარებელი და ამბობდა იმას, რაც უნდა ეთქვა ჩემი აზრით და ცდილობდა რომ ქვეყნის განვითარება და ქვეყნის მომავალი წაიყვანა იქითკენ, როგორცაც მე ვხედავდი. პოლიტიკური სივრცე არის ძალიან ვიწრო, პოლარიზებული და რეალურად საქართველოში პოლიტიკური სივრცეში არ კეთდება პოლიტიკა. თვითონ პოლიტიკურ სივრცეშიც კი, იმიტომ რომ ნებისმიერი პოლიტიკური პარტია რომ ავიღოთ, ისინი კი არ დგანან ღირებულებებზე, რაღაც ღირებულებებზე, რომელიც მათ აერთიანებდა და რომელიც საერთო მიზნისკენ ცდილობენ, რომ ამ ღირებულებებზე დაფუძნებით ქვეყანა წაიყვანონ რაღაც საერთო მიზნისკენ, განვითარებისკენ, კეთილდღეობაზე და ასე შემდეგ. ქვეყანა დგას რაღაც ფორს მაჟორ, რაღაც ქაოტურ სიტუაციაშია, დიდი ხანია უკვე, როდესაც უბრალოდ ხდება ძალაუფლების ჩანაცვლება, არაფერი არ იცვლება მიდგომები, არ იცვლება ღირებულებები და უბრალოდ ხდება გარკვეული პირების, ესე იგი, სუბიექტების მიერ ძალაუფლების ხან, ესე იგი, ძალაუფლების სათავეში მოსვლა, ხან დაკარგვა და ასე შემდეგ, მათ ჩანაცვლება ხდება. კიდე ერთი რაღაცა მინდა კიდევ ვთქვა, რომ სამართლიან და სამართლებრივი სახელმწიფოს სახელზე ვისაუბრეთ, რეალურად ჩვენ საზოგადოებრივი ჩვენი ქვეყანა არც ერთი არ არის წინამძღოლში, იმიტომ რომ სამართლებრივი კუთხითაც ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენ სახელმწიფო ძალიან დიდი პრობლემები წინაშე დგას და სამართლიან სახელმწიფოს საუბარი ხო საერთოდ ზედმეტია. დიდი მადლობა. თქვენ გიდოდათ პასუხი? მოგესალმებით. პირველ რიგში მე გახლავართ ალექსანდრე შამათავა, საზოგადოებრივი საქმეთა ინსტიტუტის წარმომადგენელი, ამ შემთხვევაში ჯიბასი, სტუდენტი. დავიწყებდი საუბარს იქით, რომ პირველ რიგში როცა ვსაუბრობთ დემოსზე, ანუ ხალხის ჩართულობაზე პოლიტიკაში, ვფიქრობ, რომ ამ ხრივ უნდა განვასხვაოთ ორი ფაქტორი ერთმანეთისგან. პირველი ის, რომ შეიძლება ხალხი მართლაც ასე ვთქვათ, იყოს ის პრობლემა, რომ არც თუ ისე დიდი რაოდენობის სამომრჩეველი მიდის არჩევნებზე, მაგრამ აქ არსებობს მეორე მომენტი, რომელიც ვფიქრობ, რომ ალბათ ამით უკაცრავად შეგაწყვეტინებთ. მოდით ამ შემთხვევაში საკითხი შევხედოთ არა ისე, რომ საარჩევნო პროცესია და არჩევნებზე მისვლის კონტექსტიდან, იმიტომ რომ არჩევნებზე მისვლის კონტექსტიდან ჩვენ უკვე ვისაუბრეთ წინა გადაცემაში და მოდით შევხედოთ ამ საკითხს ისე, რომ არა არჩევნებზე მისვლა მხოლოდ, მაგრამ რამდენად არის ინტერაქცია
მართლ ჯგუფს და მართვა ჯგუფს შორის. ზუსტად ამ საკითხზე მინდოდა საუბარი, რომ მე არ ვთვლი, რომ ყველაზე მთავარი პრობლემა არის არჩევნებზე მისვლა ან არ მისვლა. მე ამ საკითხს უყურებ ესე, რომ ძირითადად რაც არ უნდა სამწუხარო იყოს, დღევანდელი ქართული საზოგადოება არის მთლიანად პოლიტიზირებული და ამ შემთხვევაში რაც ასევე არ უნდა იყოს, ანუ რაც არის ძალიან სამწუხარო, არის ის, რომ ხდება კონკრეტული მოწყვლადი ჯგუფების გამოყენება არჩევნებისთვის. თუ კი ამ შემთხვევაში თქვა საარჩევნო კონტექსტს განვიხილავთ. მათ შორის უნდა ვთქვათ ის, რომ თუნდაც ეს იქნება თქვათ პენსიების დაპირება ჩვენს ბებია-ბაბუებზე, ეს იქნება ნებისმიერი სხვა საკითხი, რომელთაც ხდება ასე ვთქვათ არჩევნების მობილიზაცია, ეს არის საკმაოდ ცუდი. და მით უმეტეს არ შემეძლია ესეც არ აღნიშნო, რომ დღეს ბოლო დღეების განმავლობაში ვიხილეთ ძალიან სამწუხარო ფაქტი კიდევ ერთი, რომ რაც არ უნდა სამწუხარო იყოს, ხდება ასევე ვთქვათ ჯარის პოლიტიზირებაც კი და ჯარის ჩართულობა საარჩევნო პროცესში, რაც ვთვლი, რომ ასევე წარმოუდგენელი და დაუშვებელია ჩემთვის. რაც შეეხება ასე ვთქვათ ხალხთან კომუნიკაციას, ასე ვთქვათ მთავრობის და სახელმწიფოსი, რაღაც ვთვლი, რომ რა თქმა უნდა არსებობს პრობლემები, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ იმაზე, რომ ვთქვათ ქართულ ოცნებას წაუყენეს რაღაც ასე ვთქვათ ხალხმა, გამოაფსლა და ქართულ მოუცნებამ მოусმინა ხალხს, ხო? ამ შემთხვევაში ზუსტად ამაზეა საუბარი, რომ ხალხი კი არ უნდა აფხიზლებდეს, ასე ვთქვათ, ესე სახელმწიფოს და მხოლოდ ხალხის შეძახილის შემდგომ არ უნდა უსმენდეს სახელმწიფო მოქალაქეებს, არამედ თავად მოქალაქეებიც უნდა უსმენდნენ, უბრალოდ თავად სახელმწიფო მუდმივ რეჟიმში უნდა იყოს სმენის მოქალაქეებთან და აუცილებლად ყოველდღიურ რეჟიმში უნდა ინტერესდებოდეს მათი პრობლემებისთან. რაც შეეხება მეურნეობას, თუ შეიძლება დავასრულებ ამ ყველაფერთან ერთად, მინდა კიდევ ერთი რაღაც ვთქვა, რომ სწორედ ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, რომ არჩევნების პოლიტიზირება ხდება და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ არ ვიზრდებით და ჩვენ ისე არჩევნების პოლიტიზირებაში პოლიტიკური არჩევნები. არა, არჩევნების პოლიტიზირება ამ შემთხვევაში უგულისხმობ კონკრეტული ჯგუფების, თუნდაც პენსიონერების, თუნდაც ისევე ჯარის და რაც ყველაზე მთავარია მოწყვლადი ჯგუფების. კი ბატონო და რაც ყველაზე მთავარია ასევე ერთსაც დავამატებ, რომ მთავარი აქ არის ერთი ამ, რომ ჩვენ თავად არ ვიზრდებით და ჩვენ კვლავაც ვიღებთ იმ ტყუილებს, იმ ტყუილ დაპირებებს, თუნდაც იმ ტყუილ მიდგომებს, რომელიც არსებობს და ამ რეალობას ვეგუებით. როდესაც ჩვენ დღეს აქ ვართ წარმოადგენელი სტუდენტები და ვსაუბრობთ იმაზე, როგორი სახელმწიფო გვინდა რომ ქონდეს, თუ კი გვინდა და რა თქმა უნდა ჩვენ გვინდა ყოველს რაღაცა იდეალური სახელმწიფო და არსებობს ესეთი სიტყვები ჩეგევარასი, რომ რა თქმა უნდა, ანუ არ შეიძლება რომ იდეალური რაიმე არსებდეს, მაგრამ ამ იდეალურისკენ ჩვენ უნდა ვიყოთ რეალისტები და ვისწრებოდეთ იდეალური სახელმწიფოს შენელობისკენ, მაგრამ ეს იდეალური სახელმწიფო უნდა შევქმნათ სწორედ ჩვენ. დიდი მადლობა, თქვენს უკან გადააწოდეთ თუ შეიძლება მიკროფონი. მოგესალმებით, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის სამართლის სამაგისტრო პროგრამა პირველი კურსის სტუდენტი ნანუკა ქუთათელაძე. ჩემი აზრით, ხა ჩვენ ვისაუბრეთ დემოკრატიულ სახელმწიფოზე, მაგრამ მთავარი განსაზღვრელი ერთ-ერთი თქვენი მიკროფონი. თუ შეიძლება მიკროფონი რო ვათხოვოთ სხვა მუშაობს. მთავარი განსაზღვრელი ფაქტორი ერთ-ერთი დემოკრატიული სახელმწიფოს აშენების არის ის, რომ ყველა მოქალაქემ საქართველოს თითოეულმა მოქალაქემ გაიაზროს და გაითავისოს თავისი მოქალაქეობრივი ვალი, იმიტომ რომ მე არაერთი ადამიანისგან აი წინა საარჩევნო პერიოდში გამიგია მსგავსი ტექსტი, რომ ჩვენ არ მივდივართ არჩევნებზე, არ გვინდა რომ დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი. ჩემი აზრით აუცილებელია, რომ ყველა ადამიანმა გაითავისოს, რომ ეს სავალდებულოა მისი მისვლა ჩართული იყოს ამ პროცესებში, იმიტომ რომ ხალხმა უნდა გადაწყვიტოს სხვა მხრივ, სხვანაირად დემოკრატიული სახელმწიფო ჩემი აზრით არ აშენდება და ეს არ იქნება საწინდარი იმისა, რომ ჩვენ დემოკრატიული სახელმწიფო მივიღოთ საბოლოო ჯამში. შესაბამისად, ყველამ უნდა ერთხმად ჩამოყალიბდეთ ყველა ამ აზრზე, რომ ვალდებულებად უნდა გავითავისოთ ის, რომ ნებისმიერმა მოქალაქემ უნდა მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა და აფიქსიროს თავის შეხედულება და აზრი. თუ შეიძლება ერთ კითხვას დაგისვამთ მაშინ. თუ არჩევნების შედეგად ჩვენს წინაშე არსებობს არჩევანი, რომელიც ჩვენს მოთხოვნილებებს საერთოდ არ პასუხობს. რომელიც არ არის ჩვენ გვაქვს სხვა მოთხოვნილებები, ჩვენ გვაქვს სხვა ამოცანები პირობითად, ჩვენ სხვანაირად ვხედავთ ქვეყნის განვითარებას და ის მოცემული პოლიტიკური სპექტრი, რომელიც იმ წუთას იღებს მონაწილეობას საარჩევნო პროცესში და გვთავაზობს საკუთარ კანდიდატურას პირობითად, არც ერთ ჩვენს მიერ გრძელვადიან პერსპექტივაში განვითარებად აღქმულ არც ერთ კომპონენტს არ გვთავაზობს. ან გვთავაზობს მხოლოდ იმ ნაწილს, რომელიც არც თუ ისე საინტერესოა ჩვენთვის, მაშინ როგორ უნდა მოვიქცეთ? მე ვერ წარმომიდგენია, რომ რაღაც ერთ კონკრეტულ, ანუ არაფერს არ აკმაყოფილებდეს მოცემულობა, ანუ აი არაფერში არ ვეთანხმებოდეთ რაღაც კონკრეტულ. კარგით, ერთს ეთანხმებით, მაგრამ ძალიან ბევრია, რომელიც არ ეთანხმებით. გასაგებია, მაგრამ ნუ ეს ძალიან რთულია. იცით რატომ მინდა რომ ეს საუბარი ამ ყველაფერს რატო შემომაქ ეს თემა, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მინდა ამ წუთის მონაცემები ჩვენი დისტანცირება მხოლოდ არჩევნებში ჩართულობის პროცესიდან. იმიტომ რომ არჩევნებს შორის მიდის ცხოვრება. კი ბატონო. არჩევნებს შორის მიმდინარე ცხოვრება ხშირად
ცხადია განსაზღვრავს იმას, თუ როგორ პოლიტიკურ არჩევანს გავაკეთებთ ჩვენ არჩევნების დღეს, მაგრამ ამავდროულად ხომ არ გვიწევს ჩვენ იმის არჩევა, რაც უკვე მოცემულობაა, რომელსაც ჩვენ ვეღარ შევცვლით თუნდაც არჩევნებზე მისვლით. თქვენ გინდოდათ პასუხის გაცემა და არ მუშაობს მიკროფონი. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით, მე გახლავართ ნატალია ჭიპაშვილი, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობათა დიპლომატიის სკოლის ფაკულტეტის სტუდენტი. როდესაც საუბრობთ სასურველი სახელმწიფოს შესახებ, მე ვეთანხმები იმ გაზიარებულ პოზიციას იმის შესახებ, რომ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი გამოიკვეთეს მოქალაქეობრივი როლი. არ იქნებოდა მართებული ცალსახად გვესაუბრა სახელმწიფოს როლზე მხოლოდ და მის პასუხისმგებლობაზე, რადგან ალბათ ყველა დამეთანხმებით, რომ ნებისმიერი განვითარებული სახელმწიფოს ქვაკუთხედს წარმოადგენს მაღალი მოქალაქეობრივი ცნობიერების მქონე ის აქტიური მოსახლეობა, რომელიც გრძნობს თავის წილ პასუხისმგებლობას ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. სამწუხაროდ ამ კუთხით ჩვენს ქვეყანაში გარკვეულ პრობლემებს ვაწყდებით, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს არ გააჩნია დემოკრატიის ხანგრძლივი ტრადიციები, უფრო მეტიც ვიტყოდი, რომ ჩვენ დღემდე დემოკრატიის ტრანზიტის პროცესში ვართ, ჩვენს ქვეყანაში არ არის დემოკრატია კონსოლიდირებული, სწორედ აქედან გამომდინარე ცოტა შორეულ პერსპექტივად მიმაჩნია ის იდეალური ტიპის სახელმწიფო, რომელსაც მე აღვიქვავ და ეს იქნებოდა სახელმწიფო, სადაც დაცულია სამართლის უზენაესობა, სადაც დაცული არის იდეალური ბალანსი სახელმწიფო ძალაუფლებრივ შტოთა შორის, სადაც ქვეყნის უზენაესი კანონი არ არის ინსტრუმენტალიზებული პოლიტიკური ჯგუფების მიერ, სადაც მმართველთა ინტერესები თანხვედრაში არის საზოგადოებრივ მისწრაფებებთან, სადაც მოქალაქეთა აქტიური ჩართულობა არის მაღალი პოლიტიკური კულტურა და სოციალური კაპიტალი. სწორედ ეს იქნებოდა ის იდეალური მოდელი, რომელსაც მე ვესწრაფვი ყოველ შემთხვევაში. დიდი მადლობა. ტატო, ჩემი კოლეგების ჩართვის უფლება მომეცით ცოტა ხანი თუ შეიძლება. პრინციპში გავშლიდი გიორგი შენს კითხვას, იმიტომ რომ უფრო გასაგები რო გახდეს დამსწრე საზოგადოებისთვის, სტუდენტებისთვის თუ რაზე ვსაუბრობთ ჩვენ. არსებობს კლასიფიცირება, ხო, სახელმწიფოების. მრავალი სახის კლასიფიცირება არსებობს, თუმცა ორს შევეხები მხოლოდ და მხოლოდ ძალიან განზოგადებას გავაკეთებ, ხო? როგორი სახელმწიფო გვჭირდება ჩვენ? პირველი სახელმწიფო, რომელიც ზრუნავს ადამიანებზე, სახელმწიფო, რომელიც ზრუნავს მაგალითად თქვენს განათლებაზე, ზრუნავს გაჭირვებულ ადამიანებზე, ღარიბებზე, ვისაც არ აქვს შესაძლებლობა, სახელმწიფო, რომელიც ზრუნავს დასაქმებაზე, სახელმწიფო, რომელიც ზრუნავს თქვენს ჯანდაცვაზე, თუ სახელმწიფო, რომელიც ქმნის ზოგად ჩარჩოებს იმისთვის, რომ ჩვენი კეთილდღეობა ჩვენ თავად მივაღწიოთ, ხო? არსებობს ამის იდეალური მოდელი, ახლა ეს ორი მოდელი რაც ჩამოთვალე, არსად არ არსებობს, თუმცა არის, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად მიახლოებული ქვეყნები, ხო? მაგალითად, ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნებში გვაქვს სახელმწიფოები, მაგალითად დანია, შვედეთი, ნორვეგია, სადაც სახელმწიფოს იღებს უფრო მეტ პასუხისმგებლობას იმაზე, რომ ასე ვთქვათ, ჩვენ ქონდეს ის საბაზისო სოციალური სერვისები მოწოდებული, რაც მე ჩამოთვალე ჯანდაცვის, განათლების, დასაქმების სახით და არის სახელმწიფოები, მაგალითად თუ განვითარებულ სახელმწიფოებს ავიღებდით ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც სახელმწიფო ქმნის ზოგად ჩარჩოებს იმისათვის, რომ ჩვენ თავად მივაღწიოთ ჩვენს კეთილდღეობას. აი, ამაზე იქნებოდა თქვენი მოსაზრება საინტერესო, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ დაახლოებით 300 წლის წინ მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა, შევქმნით სახელმწიფო, მაგრამ არ გვაქვს გააზრებული, რისთვის გვჭირდება ეს სახელმწიფო. ანუ დამოუკიდებლობა თავისთავად არ უნდა იყოს ჩვენი მიზანი, ხო? დამოუკიდებლობა არის შესაძლებლობა იმისთვის, რომ ჩვენ შევქმნათ ბედნიერი საზოგადოება. და სამწუხაროდ ჩვენ ახლა ამ ზოგად პოლიტიკურ მუდმივ კრიზისულ ვითარებაში უნდა დაუბრუნდეთ ისევ ამ ფუნდამენტურ საკითხებს, თუ გვინდა რომ მართლაც მივაღწიოთ იმ იდეალური სახელმწიფოს მოდელს, რაზეც ასე ვთქვათ გიორგი საუბრობდა. დიდი მადლობა. თქვენ და მე თქვენსკენ გადმოვალ. როგორ სახელმწიფოში გვინდა ცხოვრება? აი იმიქიდან გამომდინარე, რაზეც ახლა ამ შემთხვევაში ტატომ ისაუბრა, თუ შეგიძლიათ. მოგესალმებით, მე გახლავართ კობა კეკენაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის მესამე კურსის სტუდენტი და თუ მე მკითხავთ როგორ სახელმწიფოში მინდა ცხოვრება,
უპირველეს ყოვლისა საუბარს დავიწყებ განათლებაზე. როგორც იაკობ გოგებაშვილმა თქვა, განათლება ეს არის ორლესური იარაღი, რომლის გამოყენებაც შეიძლება როგორც ადამიანთა სასარგებლოდ, ისე საზიანოდაც. საქმე იმაშია, ვის ხელშია ის და რა მიმართულებით იყენებს ამ იარაღს. მე მინდა რომ ეს იარაღი იყოს ჩვენი სახელმწიფოს ხელში და მიმართული იყოს ქვეყნისა და ერის კეთილდღეობისაკენ. ამისათვის საჭირო არის კონკრეტული სახსრების განათლებაში დაბანდება. სადღეისო ძალიან ბევრი ადამიანი არის, რომელსაც სურს მიიღოს უმაღლესი განათლება, თუმცა ეკონომიკური სიდუხჭირის გამო ის უარს ამბობს მასზე. აი ძალიან მარტივად რომ დავფიქრდეთ, როგორ მოიქცეს რეგიონში მცხოვრები ის ახალგაზრდა, რომელსაც რეალურად სწავლის გადასახადის გარდა სჭირდება ასევე დაბინავება, საკვები, სამგზავრო თანხა. და მას ეს ყველაფერი არ გააჩნია. ამის სახსრები არ გააჩნია. ფიქრობ ამ კუთხით სახელმწიფო მაქსიმალურად უნდა ეხმარებოდეს. არ შემიძლია მცირედი სკოლასაც არ შევეხო. სკოლა უნდა გვაძლევდეს ისეთ განათლებას, რომ ჩვენ სუმცირე არ უნდა გვჭირდებოდეს ეროვნული გამოცდების წარმატებით ჩასაბარებლად კერძო რეპეტიტორთან მომზადება. ამისათვის კი სახელმწიფომ სკოლაში უნდა დაასაქმოს შესაბამისი კადრები და ჩვენს პედაგოგებს უნდა მისცეს მეტი мотиваცია. ამისათვის კი პირველ რიგში, ანუ რეალურად, როდესაც ჩვენს ქვეყანაში არის პედაგოგის ხელფასი 4-დან 700 ლარამდე მერყეობს და ამას გამოკლებული კიდევ ის 20%, რომელსაც სახელმწიფო აჭრის, უბრალოდ სამარცხვინო ამაზე საუბარი. ხოლო შემდგომ ეკონომიკაზეც მინდა ყურადღება გავამახვილო. იმიტომ რომ განათლების საკითხი ჩვენი ძალიან მსუყეს თემაა, რომელზეც უნდა გადავიდეთ. მოკლედ მინდა განვიხილო ეს ყველაფერი. ანუ შემდგომ მინდა განვიხილო ეკონომიკა. საქართველოს ეკონომიკა ბოლო 10 წლებში რეალურად განვითარდა უცხოური საგარეო ვალებით, უცხოური ინვესტიციების შემოდინებით და მიგრანტთა გზავნილების დიდი მოცულობით. მაშინ როდესაც საქართველოს ორიენტირებული უნდა იყოს საწარმოო სექტორის განვითარებასა და მიღებული საყოველთაო სიკეთეების სამართლიანი გადანაწილებისაკენ. მე არ მინდა ვცხოვრობდე იმ სახელმწიფოში, რომელსაც ყველა გაურბის. არ მინდა ქართველი ადამიანი, არ მინდა ზოგადად საქართველოს მოქალაქე საზღვარგარეთ ეძებდეს სამუშაოს. მე თუნდაც წარმოგიდგენიათ მაინც თუ რა გზაც გადიან ეს ადამიანები, რომლებიც უარს ამბობენ, იცხოვრონ თავიანთ ქვეყანაში და ეკონომიკური სიდუხჭირის გამო გადადიან სხვა სახელმწიფოში, სრულად უცხო სახელმწიფოში საცხოვრებლად. უბრალოდ სირცხვილია, როდესაც თვის ბოლოს დასაქმებულთა ძირითადი ნაწილი 300 ლარს იღებს ხელფასის სახით და ერთი დღით ივსებს ნაშიმშილებ კურსს. მე არ მინდა რომ ჩემს სახელმწიფოში ყოველდღიურად გარეთ გამოსვლისას ხედავდე ადამიანს, მოხუც ადამიანს, რომელიც სანაგვეო უნარში ეძებს საკვებს. არ მინდა ჩემთან ჭუჭყისაგან გაშავებული ბავშვი მოდიოდეს და მთხოვდეს ხურდა ფულს. მე მინდა მათაც მივცეთ ნორმალურად ცხოვრების შესაძლებლობა და ბოლოს ძალიან გთხოვთ არ შემაწყვეტინოთ, ანუ მინდა პოლიტიკაზეც გავამახვილო ყურადღება. თვლი რომ პოლიტიკის გამო საზოგადოება არ უნდა გაიყოს რამდენიმე ბანაკად. ჩვენ უნდა დავასრულოთ საუბარი წარსულზე და უნდა დავიწყოთ ფიქრი მომავალზე. მე მინდა ვცხოვრობდე იმ სახელმწიფოში, სადაც ერთიანი პოლიტიკური სივრცეა, სადაც პოლიტიკური პარტიები არ ეძებენ ერთმანეთის მინუსებს, არამედ ისინი ორიენტირებულები არიან ერთიანი საქმის კეთებისაკენ. მინდა რომ მათ ერთად დაიწყონ ბრძოლა არსებული პრობლემების გადაჭრისა და პოზიტიური სიახლეების შემოღებისაკენ. და ბოლოს მინდა საუბარი დავასრულო ჯონ კენედის სიტყვებით. ნუ იკითხავ თუ რისი გაკეთება შეუძლია შენ სახელმწიფოს შენთვის. არამედ იკითხე თუ რა შეგიძლია გააკეთო შენი ქვეყნისთვის. ასე რომ მე ბოლოს დავასრულებ. ასე რომ ბოლო გამოგივიდა. გასაგებია, ასე რომ ბოლოს მინდა ვთქვა რომ მე ამ პრობლემების მოგვარებას და ბრძოლას არ მოვითხოვ მხოლოდ კონკრეტული პოლიტიკური პირებისაგან. არამედ ბრძოლას მოვითხოვ საზოგადოებისაგან და პირველ რიგში თითოეული ჩვენგანისაგან, ახალგაზრდა თაობისაგან. მადლობა. ერთი წუთით, ყველას დიდი მადლობა აქტიურობისთვის. ოღონდ რაღაცა თქვენ გისმენთ? მოგესალმებით პირველ რიგში. მე ვარ ნინი ჭელიძე, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტიდან, გაუდან მეორე კურსის სტუდენტი. რაც შეეხება კონკრეტულად თქვენ კითხვას, როგორ სახელმწიფოში ვიცხოვრებდი, სანამ დავიწყებთ ჩემ აზრის გამოთქმას, მაგამდე მინდა ბოდიშის თქვენი სახელი არ ვიცი. ჩემ წინ ვინც საუბრობ ბიჭმა, მინდა მას გავუკეთო ერთი კომენტარი, რომ ანუ ეს უბრალოდ მანამ სანამ განათლებაზე და ეკონომიკაზე დავიწყებდეთ ლაპარაკს, იმდენად ბევრი პრობლემა, ანუ სანამ ესე წვრილმანებში ჩავიდოდეთ, მიუხედავად იმისა, რომ განათლება და ეკონომიკა ერთ წუთში დავამთავრებ ხა, მიუხედავად იმისა, რომ განათლება და ეკონომიკა წვრილმანი არ არის ნამდვილად გეთანხმები, ჩემთვის იმდენად დიდი პრობლემაა ის, რომ ჩვენ სახელმწიფოში დემოკრატია ძალიან დაბალ დონეზეა, ის რომ სამართლიანი სახელმწიფო ჩვენ არც გვაქვს და ვერ ვხედავ
და ვერანაირად ამის პერსპექტივას რომ შეიძლება ახლო მომავალში ქონდეს. ამ შემთხვევაში სანამ განათლებაზე და ეკონომიკაზე დავიწყებდეთ საუბარს, მე მგონი უფრო ფუნდამენტალურია რომ ვისაუბროთ ამ თემებზე. აი მაგალითად, სამართლიანი სახელმწიფო რო ქონდეს ჩვენ სახეზე, უნდა იყოს გაწერილი ადამიანის უფლებები დაცული, გარანტირებული, რასაც მე მგონია დღესდღეობით ყველა ხვდებით იმას, რომ სახეზე არ გვაქვს, ხო? უნდა ქონდეს ასევე კანონთან თანასწორობა, რაც სამწუხაროდ არ გვაქვს დღესდღეობით. ანუ თვლი რომ სამართლიანი სახელმწიფოს ნელ-ნელა მოსდევს უკვე ის მნიშვნელოვანი რამ, თუნდაც ის კანონთან თანასწორობა თუ სახეზე გვაქვს, ასევე დემოკრატიაზეც რა ვისაუბროთ, ნუ დემოკრატიას მოსდევს რა თქმა უნდა არჩევნებზე საუბარი, იმიტომ რომ დემოკრატია არჩევნების გარეშე ალბათ წარმოუდგენელია. და ამიტომ თვლი რომ მანამ სანამ ამ კონკრეტულ პრობლემებზე გადავალთ შეგიძლიათ მითხრათ რა არის ღარიბი ქვეყნის დემოკრატია? ღარიბი ქვეყნის დემოკრატია ესე ანუ ძალიან ფართო თემაა ასე რომ ვთქვათ. ანუ ღარიბი ქვეყნის იმიტომ გეკითხებით რომ დემოკრატია რომელზეც ჩვენ საუბრობ დემოკრატიული ფორმალური ნაწილი ამისი რომ ვიდივართ არჩევნებზე მიღებთ მონაწილეობას ჩვენ სამართალი გვიცავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხო? ეს ერთი მხარეა მხოლოდ ამ ყველაფრის. მაგრამ რაზე დაფუძნებით ვაკეთებთ არჩევანს? ეს ზუსტად იმ მდგომარეობაზე, იმ სოციალურ მდგომარეობაზე არის დამოკიდებული, რომელზეც ახლა წეღან თქვით, რომ ჯერ არა ეკონომიკა, არამედ დემოკრატია. დიახ, იცით რა თქვი? მე რა მინდა გითხრათ, იცი ხო რაღაცა თანმიმდევრობაში რამდენად სწორია ეგ მისჯერობა. ანუ ესე არ დამილაგებია რომ პირველი და მეორე აუცილებლად დემოკრატია და სამართლიანი სახელმწიფო უნდა იყოს. უბრალოდ ჩემი აზრი გამოვთქვი, რომ ჩემთვის უფრო მისაღები არის ის რომ მაგრამ ერთს დავამატებ, ანუ ღარიბ სახელმწიფოზე რომ მკითხეთ, ამ შემთხვევაში ანუ პარალელი მინდა გავავლოთ ცოტა იმ თემასთანაც, რომ ჩვენ უკვე მომდევნო არჩევნებზე, საპრეზიდენტო არჩევნებზე აღარ ავირჩევთ ჩვენ პირდაპირ წესით, თუ ეს ასე მოხდა, ანუ ახალი რედაქციით კონსტიტუციის. დიახ, მაგ თემაზე მინდა რომ გადავიდეთ ცოტა ხანში თუ შეიძლება. აკეთ გამარჯობა. დიახ. დიმიტრი ხუსკევაძე, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი, მაგისტრატურის სტუდენტი. ხო, ესე იგი, საინტერესო რაღაც გამოიკვეთა, რომ როგორც კი დემოკრატიაზე უბრალოდ როგორც კი სახელმწიფოზე დავიწყეთ საუბარი, მაშინვე როგორ სახელმწიფო გვჭირდება, მაშინვე ნუ ის პროცესი რაც დისკუსია წარიმართა ის შესახებ არის დემოკრატია. და ნუ მინდა ვთქვა, რომ ეს გავლენა გარკვეულწილად, იმიტომ რომ რეალურად ანუ ხო როცა საუბრობთ სამართლიანობაზე ხო რომელიც არის პირველ რიგში სოციალური სამართლიანობა ჩვენ შეიძლება ცოტა მარგინალური იდეას ვამბობ მაგრამ ნუ სიმართლე შეიძლება იყოს მარგინალური სამწუხაროდ და მოკეთ იმის თქმა მინდა რომ საბჭოთა კავშირში არ არსებობდა დემოკრატია მაგრამ თანამედროვე გაგებით მაგრამ არსებობდა სოციალური სამართლიანობა ხო ეს შეგვიძლია გავამოხილოთ ყურადღება ამაზე როცა სოციალურ სახელმწიფოზე საუბრობთ მაგრამ ნუ შემდეგ რა ხდება ხო საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ რა პროცესები მიდის ერთადერთი და უალტერნატივო გზა ცხადდება რაღაც დემოკრატიზაციის პროცესი და ცხადდება ევროპასთან დაახლოების პროცესი და ნუ მაგრამ მნიშვნელოვანია რომ რა არის ამ დემოკრატიზაციის პროცესის მიღმა რა მოგვიტანა რეალურად ხო ამ დემოკრატიზაციამ ხო და ნუ შეგვიძლია თქვათ და ნუ შევხედოთ ვიცით რა არის რა მოგვიტანა ეს არის გაზრდილი უთანასწორობა სიღარიბე უმუშევრობა 1000 სოციალური პრობლემა და ამიტომ შეიძლება რომ დაუსვათ კითხვა დემოკრატიასაც და ვიკითხოთ რომ რამდენად მნიშვნელოვანია დემოკრატია ან რამდენად მუშაობს დემოკრატია ფაქტია რომ მიშა და მიშიზმი რომელიც პროპაგანდირებას ახდენდა დემოკრატიით ყველაზე არადემოკრატიული რეჟიმი იყო ხოლო მის შემდეგ სხვა შორის ერთ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია რომ 94 მუხლი რომელსაც საზოგადოებაში იყო დისკუსია თავისი არსით ზუსტად წარმოადგენს დიქტატურას თუმცა იმ პერიოდშიც მე მახსოვს როდესაც ამ თემაზე იყო საუბარი მაშინაც ასე საუბრობდნენ რომ დემოკრატია ჯერ შორს არის ჯერ ეკონომიკა უნდა განვავითაროთ სოციალურად უნდა წამოიწიონ ადამიანები უნდა შეძლონ რაღაც გარკვეული უნდა გაჩნდეს რაღაც საშუალო კლასი და მხოლოდ შემდეგ შეგვიძლია დემოკრატიაზე საუბარი ამას ეს არ იყო პოლიტიკური ჯგუფის საჯარო დისკურსი, მაგრამ ეს იყო კულტურულ პროცესებს გულისხმობ მე, რომელიც ნუ საზოგადოება როგორ ხო იტაცებს ამ დემოკრატიის იდეას, ხო? და ნუոնც უპირველესია, ნუ შევხედოთ, მოდი ვთქვათ რეალისტურად შევხედოთ, რომ თავარი პრობლემა არის სიღარიბე და ის რომ ადამიანი გაჭირებულია და არა ის რომ დემოკრატია არ არის, ხო? მე მგონი ამ ცალსაპასუხო შეგვიძლია გავცეთ. ხო, გააჩნიათ, როგორ დაგეთანხმებიან, თუ შეიძლება მეგობრებო, ამ
ნაწილზე მსჯელობა უნდა დავასრულოთ, გადავიდეთ განათლების საკითხზე, ერთი პასუხი და შემდეგ შევაჯამოთ ეს ბლოკი და შემდეგ გადავიდეთ სხვა თემას. გამარჯობა, თეიმურ აზმალანია, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი, იურიდიული კვლევის ცენტრის დირექტორი. თუ შეიძლება უპასუხებ ჩემს წინამორბედს და შემდგომ გაგზიარებთ თუ რა ფუნქციას უნდა ასრულებდეს ჩემთვის ასურველი სახელმწიფო და თქვენ მიერ ნახსენები ეგრეთ წოდებული ბრჭყალებში იდეალური სახელმწიფო. ჩამოვარდა დემოკრატიასთან დაკავშირებით საუბარი და უნდა აღინიშნოს, რომ უინსტონ ჩერჩილს აქვს გენიალური ფრაზა დემოკრატია ცუდი წყობაა, მაგრამ უკეთესი ჯერ არ შექმნილა. ამით ავტორი რეალურად რაზე აპელირებს? მასაც აქვს დემოკრატიულ წყობასაც აქვს თავისი მინუსები და ხარვეზები, მაგრამ უბრალოდ არ არსებობს სხვა ალტერნატიული მოცემულობა, რომელიც ხალხზე უფრო მეტად იქნება მორგებული. რაც შეეხება ზოგადად თქვენს მიერ ნახსენებ საკითხს. დავიწყოთ იმით, რომ დღესდღეობით საყოველთაოდ მიღებული აზრია, რომ სახელმწიფო ხელისუფლება არ უნდა იყოს იზოლირებული საზოგადოებისგან. იმ მარტივი მიზეზის გამო და იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ თანამედროვე სახელმწიფო უბრალოდ არ არსებობს საზოგადოების გარეშე. აქ მნიშვნელოვანია თუ რა ფუნქციები გვაკისრია ჩვენ, რა ფუნქციები აკისრია სახელმწიფოს და ამაზე მინდა ვისაუბრო. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია განვიხილოთ ის საკითხი, თუ რამდენად ჯანსაღი უკავშირი არსებობს მოქალაქესა და სახელმწიფოს შორის, საზოგადოებასა და სახელმწიფო ხელისუფლებას შორის. შეიძლება ითქვას, რომ სახელმწიფო ეს არის ხელოვნური ადამიანი, რომელიც შექმნილია საკუთარი მოქალაქეების კეთილდღეობისა და უსაფრთხოების არეალიზაციოდ. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, სახელმწიფო არის საშუალება იმ მიზნების რეალიზაციისათვის, რა მიზნებიც მისი შექმნის საფუძველში ჩადეს ადამიანებმა. ანუ ჩვენ მივდივართ სახელმწიფოს ორგანიზაციულ სოციალურ ფუნქციამდე, რომელზეც ჯერ კიდევ მე-17 საუკუნეში საუბრობდა თომას ჰობსი. ანუ სახელმწიფო არის ორგანიზაცია ერთგვარი, რომელიც მაქსიმალურად უნდა იყოს ორიენტირებული სოციუმის ინტერესებისკენ. სხვა ფუნქცია მას არ აქვს. და თუ კი იგი ამ ფუნქციას ვერ ასრულებს, მაშინ უნდა ამოქმედდეს კონტროლის მექანიზმები. აი ახლა რას გულისხმობ ამაში? კონტროლის მექანიზმები უნდა არსებობდეს ხელისუფლების შიგნითაც და უნდა არსებობდეს ხელისუფლების გარეთ. ხელისუფლების შიგნით ვის უნდა ქონდეს მექანიზმები? თავად სახელისუფლებო შტოებს, სამივე შტოს, მონტესკიესეული ბალანსიდან გამომდინარე და ეგრეთ წოდებული იარაღის გაწონასწორების პრინციპი და ხალხს უნდა ქონდეს თავად მექანიზმები, საზოგადოებას, როგორც სახელმწიფოს შექმნის იდეის ავტორს და ასევე როგორც დამკვეთს. ხალხი უკვეთავს ხელისუფლებას და არა პირიქით. ეს ჩვენ უნდა გვახსოვდეს და არ უნდა დაგვავიზდეს. და ასევე მინდა მივუბრუნდე კონსტიტუცია ახსენეთ. მაგრამ რა თქმა უნდა ხალხის ჩართულობა არ გულისხმობს იმას, რომ გამოყენებული იქნას არამართლზომიერი ფორმები და ბერკეტები ხელისუფლების წინააღმდეგ. კონსტიტუციას რაც შეეხება იმ რედაქციით, რომელიც უკვე პრეზიდენტის მიერ, ახლად არჩეული პრეზიდენტის მიერ ფიცის დადებისთანავე შევა ძალაში, ჩვენ ყალიბდებით საპარლამენტო რესპუბლიკად. მოგეხსენებათ, რომ სახელმწიფო მექანიზმი საპარლამენტო რესპუბლიკებში ძირითადი რგოლი სახელმწიფო მექანიზმის არის პარლამენტი. პარლამენტი ახდენს მთავრობის ფორმირებას და მთავრობა არის ასევე პასუხისმგებელი მის წინაშე. ანუ ძირითადი კონტროლის მექანიზმი აქვს პარლამენტს, მაგრამ არის ერთი მინუსი, ძალიან დიდი ხარვეზი. საპარლამენტო რესპუბლიკებს ახასიათებთ მთავრობის არამდგრადობა. აი მაგალითისათვის იტალია, მიუხედავად იმისა, რომ იქ სხვა მოცემულობაა, ბოლო ნახევარი საუკუნის განმავლობაში 50 ჯერ შეიცვალა მთავრობა. უნდა გაგაწყვეტინოთ, იმიტომ რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა ვერ იქნება როგორი ტიპის წყობილება უნდა ქონდეს იმდენად, რამდენად ეს უკვე მოცემულობაა. ამ მოცემულობას ვერ გავექცევით. ჩვენ მოცემულობად უნდა მივიღოთ, რამდენად ვიყავით ჩართული იმ პროცესში, როდესაც ამ საკითხს განიხილავდნენ და რამდენად გაითვალისწინეს საზოგადოების მოსაზრება, მაშინ, როდესაც ეს გადაწყვეტილება მიიღეს. უკაცრავად. მოდით დავარღვევთ ჩემს მიერ შემოსულ საკითხს, რომ ორ პასუხს დავამატებ თქვენ და თქვენ. ამის შემდეგ ეს ბლოკი უნდა შევაჯამოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ორი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი გვაქვს განსახილველი. ისმენ. მოგესალმებით, მე გახლავართ ანის სანიკიძე, შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტის სტუდენტი. ვუსმენ ჩვენი ქვეყნის მომავალ თაობას, რომლებიც არ საუბრობენ ევროპეიზმზე, არ საუბრობენ ინსტიტუციებზე, გეოპოლიტიკაზე. ჩვენ საუბრობთ თუ როგორი გვინდა იყოს ჩვენი სახელმწიფო. ისტორია ძალიან კარგად იცნობს ამ ფაქტს, რომ ევროპული ცივილიზაცია ეგეოსის ზღვის მეშვეობით რამდენიმე კუნძულს ფლობდა მხოლოდ, მაგრამ საუკუნეების შემდეგ ევროპა მოიცვა მთელი მსოფლიო ცივილიზაცია. ანუ ევროპული ცნობიერება მოედო მთელ მსოფლიოს. ამ შემთხვევაში ჩვენ საქართველოს არ ვართ. ჩვენ ვართ კულტურულად და ისტორიულად ევროპის ნაწილი, მაგრამ ჩვენ არ ვართ მისი განუყოფელი ნაწილი. იმიტომ რომ ჩვენ გვესმის ევროპეიზმი მხოლოდ შინაარსობრივად და ფორმით ვერა და რას გულისხმობს ეს? ეს არის დემოკრატიული სახელმწიფო. ეს არის დემოკრატიული სახელმწიფო, ეს არის თავისუფალი სასამართლო.
ეს არის სამოქალაქო საზოგადოება, იმიტომ რომ ევროპა არ არის ეგზოტიკური. ეს არ არის რაღაც ჩვენგან შორს მდგარი. ის არის პლანეტის კლასიკა. ამიტომ მე მინდა რომ ვისაუბრო ისეთ სახელმწიფოზე, როგორიც მე მსურს. მე მინდა ისეთი სახელმწიფო, სადაც სახელმწიფოში მოქალაქე იქნება ცენტრი. სადაც საზოგადოების თვითშეგნება ამახდება იქამდე, რომ მათ შეეძლებათ, რომ მივიდეს თავის თვითშეგნება იქამდე, რომ უზენაესი არის კანონი ქვეყანაში. არსებობს სახელმწიფო იქნება ჩვენს მოქალაქეებში სახელმწიფოებრივი აზროვნება, იქნება სამოქალაქო საზოგადოება. ამ შემთხვევაში თუ ჩვენ ამ ყველაფერს მივაღწევთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ შეიძლება გავხდეთ ევროპის ნაწილი. დიდი მადლობა. თქვენ მოგესალმებით, მე გახლავართ ედი შერხუტალია, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტის დოქტორანტი. ძალიან ბევრი ესეთი აზრი წარმოიშვა აქ და სხვათა შორის ბევრს ვეთანხმები და ბევრს არა, მაგრამ თავარი არის ის, საიდან მოვდივართ, მეგობრებო. არ უნდა დაგვაწყდეს ის, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ საქართველოს ფაქტიურად იმ ქვეყნებს უნდა გადაუსვას, ან მინიმუმ გაუტოლდეს, რაც 30 წლის განმავლობაში, რაც საუკუნეების განმავლობაში ხალებდებოდა, ხო? მაგრამ დღევანდელ დღეს ძალიან ბევრი რამ არის გაკეთებული და ამის დანახვა აბსოლუტურად ცოტა არ იყოს უღრიანი იქნებოდა. რეალურად რა ხდება? გვაქვს მოქალაქეების ჩართულობა ნაწილის, აი იგივე თუ იცით ვინმე, უკაცრავად ისე არ მინდა გამომივიდეს რომ ვინმეს და კონკრეტულად მემართო, მაგრამ data exchange agency რაც არის, ხო? მოქალაქეთა ჩართულობის მხრივ აკეთებს ყველაფერს, მაგრამ ბევრი ადამიანი არის საქართველოში ჩართული? არ არის, იმიტომ რომ არც იციან და არც უნდათ. ეს ერთი. მეორე, ადამიანებს აქვთ ყველანაირი სიკეთეზე წოდომა, მაგრამ ფაქტიურად არ სარგებლობენ. ავიღოთ თუნდაც ის დაუსაქმებელი ნაწილი, რაზედაც საუბრობთ, რომ ეკონომიკური კეთილდღეობა მათ არ აქვთ, გარეთ განან ეგრეთ წოდებულ ბირჟებზე და ასე შემდეგ და დასაქმებადაც არ აქვთ. რეალურად რამდენი, ანუ სოფლის მეურნეობის საკითხი არის ჯერაც ხალხის მიერ დაურეგულირებელი, თორე სახელმწიფო ამისთვის გადადგა ძალიან დიდი ქმედით ნაბიჯები. რამდენი ადამიანი სარგებლობს ამ პროგრამით? ძალიან ცოტა. არ აკეთებენ ფიზიკურად და ვართ, ანუ ქართველებს ჭირს ეს პირადად, აი ეს ჩემი პირადი აზრია. ფაქტიურად არ უნდათ მუშაობა. ან თუნდაც უკაცრავად, ანუ ერთი წუთით, ან ფაქტიურად გამოდის ისე, რომ ეთაკილება, რა თქმა უნდა, არის რაღაც ნაწილი, რომლებიც მუშაობს და ხელფასით შეიძლება დაბალი ქონდეს, მაგრამ ეს კონკრეტულად სახელმწიფოს ბრალი კი არ არის. ანუ ფაქტიურად ბაზარი ვერ ვითარდება. და მე მესამე რაც შეეხება კონკრეტულად აი ინტერაქტიულ შეკითხვას, აპირებს თუ არა ხალხი არჩევნებზე მისვლას. ძალიან ბევრი ნაწილი, ანუ ფიქრობს, რომ ჩემი მისვლით რა შეიცვლება, ანუ მე პირადად ვიყავი, დავაფიქსირე ჩემი პოზიცია და მე ვალმოხტილი ვარ. რა თქმა უნდა, როგორც ერთი ადამიანი და ბოლომდე გავაგრძელებ ამას, მაგრამ მეორე საკითხი არის ის, რომ თუ კი არ მივლენ, ფიქრობენ, რომ აი ამით უკვე რაღაც პასუხისმგებლობას აირიდებენ. ნუ ბევრი ნაწილი ყოველ შემთხვევაში. აი ამით რა შეიცვლება? დიახ, შეიცვლება, უნდა შეიცვალოს. იმიტომ რომ უნდა ვისწავლოთ იმ სიკეთეებით სარგებლობა და გახარება, ხოლო თუ კი რაღაც შეცდომა არის დაშვებული სახელმწიფოს მხრიდან, კონკრეტული ინდივიდის მხრიდან, ამაზეც პასუხისმგებლობა უნდა ავიღოთ ჩვენ და მეც მათ შორის ვარ ამ საზოგადოების ნაწილი და მეც ვიზიარებ იმ პასუხისმგებლობას, რაც დაგვეკისრა. დიდი მადლობა. გპირდებით, რომ ამ თემასთან დაკავშირებით სამ თქვენ მოსაზრებას კიდე მივიღებ, მაგრამ ბაქარი მინდა ეხა ერთი წუთით ჩავრთო ამ დისკუსიაში. ბაქარ, აქ წარმოშობილი საკითხები, რომელიც განსხვავებულობასაც ატარებს ცხადია და თან რეალურად ის პროცესი, რომელიც ჩვენ გავიარეთ. ერთის მხრივ დემოკრატიის არჩევა, მეორეს მხრივ ევროპეიზმის არჩევა, მესამეს მხრივ სამართლიანი სახელმწიფოს პრინციპი, ჩვენი საგარეო ორიენტირი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამდენად იყო ამ პროცესში შენი გადმოსახედი და მთელი აი ამ 30 წლიანი ეპოპეის განმავლობაში საზოგადოება ჩართული, საზოგადოების პოზიცია წარმოდგენილი, თუ საბოლოო ჯამში ჩვენ მაინც ვიღებთ პოლიტიკური კლასის, ან პოლიტიკური ელიტის მიერ მიღებული გადაწყვეტილებებს და ვცხოვრობთ იმით, რასაც მიიღებენ სადღაც და ჩვენ შემდეგ არჩევნებიდან არჩევნებამდე ამ რეალობით გვიწევს ცხოვრება. დიახ, აქ ითქვა ასევე იმის შესახებ, როგორც თქვა, დემოკრატიაზე ტრანზიტის პერიოდში ვართ, ხო და საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ პოსტკომუნიზმი, საქმე იმაშია, რომ მთელი ამ პოსტკომუნისტური ტრანზიციის პერიოდში მიმდინარეობს რეფორმები, რომელსაც ახორციელებდნენ პოლიტიკური ელიტები, მიმდინარეობდა ძლიერი სოციალური ლეგიტიმაციის კრიზისის ფონზე. რაც ნიშნავს იმას, რომ ეს იყო რაღაცა ელიტებმა, პოსტსაბჭოთა ელიტებმა შექმნეს
და დღემდე ეს პროცესი საკმაოდ ესე ძლიერი პროცესია, შექმნეს გარკვეული იდეოლოგიური გზამკვლევი იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მოვაწესრიგოთ ჩვენი სოციალური და პოლიტიკური ცხოვრება და ეს გზამკვლევი ან ეს პროცესი გნებავთ იყო და არის დღემდე მთლიანად მორგებული ახალი პოსტკომუნისტური ეკონომიკური და პოლიტიკური ელიტის ინტერესებზე. საზოგადოების ადამიანის როლი და ბედი ამ პროცესებიდან არის მთლიანად გარიყული და თვითონ აი ამ ახალი იდეოლოგიური პროცესის მიზანი იყო და არის შექმნას ახალი კაპიტალისტური ადამიანი, ახალი კაპიტალისტური საზოგადოება, რომელსაც ექნება ეს ძლიერი პათოსი, ინდივიდუალიზმის და კონკურენციის კულტურა, ესე იგი მოკლედ იქნება გარკვეული ასე ვთქვათ ჩამოყალიბდა ერთგვარი დარვინისტული წესრიგი, რომლითაც სარგებლობს მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილი, ხო? ამიტომაც არის შედეგი რა მიიღო საქართველოს პოსტსაბჭოთა ტრანზიციის ამ პრაქტიკით და პროცესით. შედეგი მიიღო ის, რომ გაიზარდა ნოსტალგია საბჭოთა კავშირის მიმართ. თელს აღმოსავლეთ ევროპაში, სხვა ქვეყნებში, საქართველოს გავსაც, სადაც იზრდება ნოსტალგია საბჭოთა კავშირის მიმართ, არის არაეფექტური მართვის გამო. იმის გამო, რომ სახელმწიფომ დაკარგა კონტაქტი ადამიანებთან, ელიტები დაშორდნენ ადამიანებს და ეს არის რევანში, შურისძიება, ადამიანები ვერ გრძნობენ თავს დაცულად, ისინი არიან არასტაბილურ გარემოში, კეთილდღეობა, ბედნიერება მათთვის არის მიუღწეველი. მხოლოდ გარკვეული ჯგუფის სარგებლობს, მცირე ჯგუფის სარგებლობს ამ შემთხვევაში და მთელ ამ პროცესს, აი ამ ახალ იდეოლოგიურ, ასე ვთქვათ, კაპიტალიზმზე ტრანზიტის პროცესს ახასიათებს თან დარწმუნება საზოგადოების იმისა, რომ ეს ხდება მათი სახელით. საზოგადოება კი ამით უმეტესწილად, ასე ვთქვათ, ვერ სარგებლობს, იმიტომ რომ ეს არის პროცესი, რომელიც უფრო მორგებული არის სწორედ აი ამ რაღაცა, ასე ვთქვათ, ვიწრო ელიტების ინტერესებზე და არ შეიძლება იყოს ეს სხვანაირად. და ყველაზე მთავარი ბოლოს სიტყვა არის ის, რომ არ აუხსნეს ელიტებმა განგებ დაუმალეს ინფორმაცია თავის დროზე მთელი ამ ტრანზიციის ეპოქაში ქართველ საქართველოს მოქალაქეებს, თუ რა შეიძლება მოჰყვეს კაპიტალიზმზე ტრანზიციას. ამას მოხდება თავის ქვეყანას, რომელსაც აქვს ისტორიული ანთროპოლოგიური პრობლემები, ასე ვთქვათ, კაპიტალიზმის კეთების. შეიძლება მოხდეს ძალიან სერიოზული მძიმე შედეგები. რასაც ჩვენ ასევე ვხედავთ, ხო? უფრო მეტის არათუ სოციალურ, ასე ვთქვათ, სახელმწიფოზე გვესაუბრებოდნენ, ანუ თავისუფალ ბაზარზე, რომელიც აბსოლუტურად უცხოა საქართველოს გავს ქვეყნისთვის. ასე რომ მე აქ უფრო ვეთანხმები იმ სტუდენტების მოსაზრებებს, ძირითადად, რომლებიც არიან იმედგაცრუებული ამ ტრანზიციის ამ ეპოქით, რომელშიც დაუსრულებელი თავგადასავლით. ტრანზიციის, რომელიც არ არგებს უმრავლესობას, მხოლოდ უმცირესობას აძლევს მოგებას. აი, მადლობა, ბაქარ. თქვენ და შემდეგ თქვენ და ეს ბლოკი აუცილებლად უნდა დავასრულოთ, თორე დაგვრჩება შემდგომი საკითხები განხილველი. მოგესალმებით, მე გახლავართ ზაქარია ციკლაური, ჯიპა საჯარო პოლიტიკის მაგისტრი. ძალიან მოკლედ ვიტყვი უბრალოდ მოსაზრება მინდა დამიფიქსირებინა. მე ვთვლი, რომ დღეს საქართველოს ნამდვილად წარმოადგენს დემოკრატიულ სახელმწიფოს, მაგრამ არსებობს ხარვეზები, რომლებიც უნდა განვითარდეს და გამოსწორდეს იმისათვის, რომ უფრო დაიხოცოს დემოკრატია და მივიდეთ იმ იდეალურ სახელმწიფომდე, რომელიც ალბათ ყველა ცალ-ცალკე ვოცნებობთ. თუმცა აქვე აუცილებელია, რომ საზოგადოების ჩართულობა დემოკრატიული პროცესების მშენებლობაში იყოს მაქსიმალურად მობილიზებული და ერთ-ერთი მაგალითი кейსად, რომელიც შეიძლება განვიხილოთ, ჩვენ დღეს საქართველოს იმყოფება საარჩევნო მარათონში და ჩვენ კარგად ვიცით, რომ სამოქალაქო ვალდებულება არ არის მარტო არჩევნების ყურთთან მისვლა და საკუთარი პოზიციის დაფიქსირება, არამედ ჩვენ ვალდებულება გაგვაჩნია, რომ ის საარჩევნო კამპანია, რომელიც დღეს საქართველოში მიმდინარეობს, ამაზეც ქონდეს მონიტორინგი და მწვავე რეაქცია, თუ იგი ცდება დემოკრატიულ ნორმებს. მე უბრალოდ ჩემს თავზე ვაკისებ პასუხისმგებლობას და საზოგადოებას, ოდესაც დღეს ვღებულობთ და თითქოს ნორმად იქცა, რომ საარჩევნო კამპანია არის აბსოლუტურად კონსტრუქციული არაჯანსაღი, რომელიც როდესაც რომელიმე კონკრეტული ერთი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი ან საარჩევნო სუბიექტი ღია კონფრონტაციაში შედის მეორე საარჩევნო სუბიექტთან, აბრალებს მას წამებს ცილს, აყენებს ღირსებისა და პატივის შემლახავ განცხადებებს აკეთებს მასზე, უაპელაციო და არგუმენტების გარეშე გასცემს ბრალდებას, მეორე პასუხობს და ეს რეალურად ვნებს დემოკრატიულ განვითარებას. ამიტომ აუცილებელია, რომ საზოგადოება იყოს მაქსიმალურად მობილიზებული და ამ საპრეზიდენტო არჩევნების კამპანია იყოს ერთ-ერთი ნათელი მაგალითი იმისა, რომ საზოგადოებამ დაუკვეთოს და ერთიანად დააკისროს პასუხისმგებლობა როგორც პოზიციას, ისე ოპოზიციას, რომ ყველა ეს დემოკრატიული ინსტიტუტი იყოს მაქსიმალურად დემოკრატიული და არ შეიძლება აქ რაიმე პირადი სარგებლისთვის დავაზიანოთ და უარყოთ ის დემოკრატიული ნორმები, რომლებიც არსებობს ქვეყანაში და დადგენილი აქვს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. თქვენ მოგესალმებით, მე გახლავართ გიორგი ალადაშვილი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დოქტორანტი და იურიდიული კვლევის ცენტრის წევრი. მე მიუბრუნდები ამ დემოკრატიასა და ეკონომიკას შორის კავშირს, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია სამუდამოდ ძალიან დიდხანს ვიდაოთ იმასთან დაკავშირებით, რომელი მოდის პირველი დემოკრატიული ინსტიტუციები უნდა განვითარდეს და მერე მოდის ეკონომიკა თუ ჯერ ეკონომიკა არის თავად. ჩემი აზრით ეს არის არასწორი მიდგომა. ანუ ეს ორი არის ურთიერთ დაკავშირებული. რა თქმა უნდა,
ძალიან დიდი კორელაცია არის იმ ქვეყნებს შორის, რომელთაც განვითარებული ეკონომიკა აქვს და განვითარებული დემოკრატია აქვს და პირიქით იმ ქვეყნებს შორის, რომელთაც ძალიან ცუდი ეკონომიკა აქვს და მათი დემოკრატიაც მოდი ასე ვთქვათ ნაკლოვანია. მე ხა მიუბრუნდები ამ საბჭოთა წარსულს, იმიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის და იმე ტრანზიციას, ანუ გადასვლას საბჭოთა ესეთი ბრძანებულური ტიპის ეკონომიკიდან ჩვენს დღევანდელ კაპიტალისტურ ეკონომიკაზე. რა თქმა უნდა, ეს უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს გადასვლა იყო ალბათ ყველაზე ქაოსური სხვა საბჭოთა კავშირის ქვეყნებთან შედარებითაც კი, იმიტომ გავიარეთ ჩვენ ფაქტორად სამოქალაქო ომი აფხაზეთში, სამაჩაბლოში და ეს იყო სულ ქაოსში, რაც მოხდა ეს გადასვლა, რომელიც ლეგალურობაზე შეგვიძლია ძალიან დიდხანს ვიდაოთ. და რეალურად ეხლა რასაც ჩვენ გავდივართ, ეს ასე ვთქვათ ნოსტალგია, რომელიც შეიქმნა, რა თქმა უნდა, ეს რაც ახსენეს თუნდაც სოციალური სამართლიანობა, რა თქმა უნდა, ეხლა საბჭოთა სოციალური სამართლიანობა ცოტათი ასე ვთქვათ, ესეც თავისებურად ჩემში არ იწევს, ეხლა ღიმილს იწევს ყველაზე მეტად, იმიტომ რომ გაძლევდნენ ბინას, გაძლევდნენ სამუშაოს, რომელიც ასმანეთს და ამ დროს შენი ვიღაც დირექტორი ფაქტობრივად იღებდა შენზე ასმან ხელფასს, რა თქმა უნდა, ჩუმად, შავად. და ამიტომ ეს სოციალური სამართლიანობა ძალიან ესეთი თემა არის. დღევანდელ სიტუაციას ეხა ჯობია თუ არა, ამაზეც შეგვიძლია ვიდაოთ რეალურად, ეხა რაც გვაქვს ეხა რეალობა ჩვენ. ჩემი მოსაზრებით ეს ასე ვთქვათ ნეოლიბერტარიანული მიდგომა, რაც არის შეება საჭიროებდეს გარკვეულ დახვეწას, ანუ ესეთი მიდგომა ძალიან საჭირო იყო 2012 წლებში, მაგრამ დღესდღეობით ჩვენ შეგვიძლია იმაზე ვიდაოთ, რომ შემოვიდაოთ ის ინსტიტუციები ეკონომიკური, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების ბადე, რაც აქვთ მაგალითად აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს. დიდი მადლობა. თქვენ ჩვენ აუცილებლად გადავალთ იმ ელემენტზე, რასაც ეკონომიკის ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტი დასაქმების ნაწილი, რომელმაც ეკონომიკამ უნდა უზრუნველყოს დიდწილად, აუცილებლად მივალთ მაგ თემაზე. გთხოვთ, აი რო დავამთავროთ ეს საუბარი, როგორი ანუ ის ზოგადი მონახაზი, რომლითაც ჩვენ საუბრობთ, იმიტომ რომ შემდეგ კონკრეტიკაზე უნდა გადავიდეთ განათლების და ეკონომიკის ნაწილთან დაკავშირებით. მოგესალმებით, შუბეთიძე მურადი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის სტუდენტი. ანუ თავიდან დასმული იყო კითხვა თუ როგორია ჩვენი სახელმწიფო, როგორ ვითარდება, რა არის პრობლემა, ბევრი პრობლემა მიმოვიხილეთ. შორის რამდენიმე ვეთანხმები, არ ვეთანხმები, მაგრამ აქ ხაზგასმელია რამდენიმე ფაქტორი. დავიწყოთ იქიდან, რომ სამოქალაქო ჩართულობას აკრიტიკებენ და იძახიან, რომ არ არის სამოქალაქო ჩართულება. ანუ როგორ შეიძლება მოქალაქეს ქონდეს სურვილი იმის, რომ ჩაერთოს სახელმწიფოს წინააღმდეგ და დაიწყოს მისი კონტროლი, როდესაც ქვეყანაში არ სრულდება უზენაეს სახელმწიფოს გადაწყვეტილება და არ აღასრულებს ამას სახელმწიფო. როდესაც სასამართლოს გადაწყვეტილება სავალდებულოს შესასრულებელია, როდესაც ქვეყანაში თუნდაც ახოფიძეს და სუბელიანის საქმეს, როდესაც უზენაეს სასამართლომ გამართლა, მაგრამ არ მოხდა მისი აღსრულება დღემდეც და მიმდინარე პროცესი, ასევე ქვეყანაში სადაც სამართალს ეძებენ ქუჩაში და ითხოვენ სამართლიანობას, მოქალაქეებს შენს თხოვ რომ მიდი და პოლიტიკური აქტივობებით გამოხატე დააფიქსირი აზრი, მოქალაქეს რომელსაც შია, როგორც აღნიშნეს, მოდიან გაშავებული ბავშვები, გატყნულები და ფულს გთხოვენ და შენ მიდი და ამათ მოსთხოვე მერე რომ მიდი და პოლიტიკურ აქტივობებში ჩაერთე ამ ფონზე, ხო? მაგრამ ამათ აქვთ მეორე ბერკეტი, ზუსტად ეს არის არჩევნები და მათი დგება პოლიტიკური პასუხისმგებლობა ზუსტად იმ პირების, რომლებიც არ ასრულებენ იმ დანაპირებს და იმ მოთხოვნილეთაც მოდიან, იმას არ ასრულებენ და უხმოვენ ამ ხალხის აზრს, დგება მათი პოლიტიკური პასუხისმგებლობა, რასაც ჩვენ ზუსტად ამ არჩევნებმა და გვაქვს სახეზე მეორე ტური. ასე რომ ნუ გადავუსმენთ ხარ ჩვენ საზოგადოებას და ნუ ვიტყვით რომ ვართ პოლიტიკურად ნეიტრალურები და უმოქმედო, არის რაღაც ნაწილი რომელიც ასია, მაგრამ მიმოიხედეთ თქვენს ირგვლივ, რამდენი ხართ აქ, თითოეული თქვენგანი არ ხართ ნეიტრალური, თქვენი გვერდით მყოფები ოჯახის წევრები და ალბათ სამეგობროც არ არის ცეთიო პასიური იყოს და ხელი ქონდეს ჩაქნეული, მაგრამ არის საზოგადოების ნაწილი, რომელსაც ხელი აქვს ჩაქნეული, ხო? ხო და ზუსტად ჩვენ უნდა ვიშრომოთ და ვიწვალოთ, იმიტომ დაუმტკიცოთ, რომ ეს ასე არ არის. თუნდაც არჩევნებზე მისვლით დადგეს ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის პასუხისმგებლობა და როდის შეიცვალა ერთადერთხელ მოხდა მარტო საქართველოში ჯერ მხოლოდ არჩევნების გზით მთავრობის შეცვლა. არ გვაქვს გამოცდილება, კულტურა არ გვაქვს, დრო მიდის, ყველაფერი წინ მიდის და ესე არ იქნება, რომ რაღაცას ხაზი გადაუსვათ, საზოგადოება ვითარდება და ვფიქრობ, რომ არ არის ნეიტრალური ქართული საზოგადოება პოლიტიკის. კარგი, დიდი მადლობა. მეგობრებო, რეალურად ბევრ საკითხს შევეხეთ ჩვენი ყოველდღიურობისა. განვიხილეთ ესა თუ ის საკითხი, გამოვთქვით ჩვენი მოსაზრება ამა თუ იმ
კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით და მინდა შემოგთავაზოთ, რომ გადავიდეთ უფრო კონკრეტულ თემაზე, რასაც განათლების სივრცე ქვია. ის სივრცე, რომელსაც თქვენ ამ წუთას წარმოადგენთ, ანუ თქვენ ჯერ კიდევ ხართ დიდი ნაწილი თქვენგან ყოველ შემთხვევაში, ჯერ კიდევ ხართ განათლების ეტაპზე საკუთარი განვითარების, საკუთარი ვთქვათ, ცხოვრების იმ ეტაპზე, რასაც განათლების პროცესი ქვია. ჩვენც არ ვართ შორს, ჩემი და ჩემი კოლეგები ამ ყველაფრისგან, აი მათე მაგალითად მაგისტრატურის სტუდენტია. ერთი რამ, საიდანაც ყველა ერთად მოვდივართ, ეს არის სკოლა. და რომელიც უკვე იყო აქ ნახსენები, რომ რაღაც წარმოადგენს ჩვენს ცხოვრებაში საკმაოდ მნიშვნელოვან ელემენტს, საკმაოდ მნიშვნელოვანი წვლილი უნდა შეიტანოს ჩვენს განვითარებაში. მე მინდა თქვენ კითხოთ ასეთი კითხვა დაგისვათ. რამდენად მოგცათ თქვენ სკოლამ იმის შესაძლებლობა, რომ სწორედ დაგენახათ თქვენი მომავალი და განგესაზღვრათ ის. ამდენად იყო სკოლის სივრცე საკმარისი იმისთვის, რომ თქვენ ის არჩევანი გაგეკეთებინათ თქვენი განათლების შემდგომ ეტაპზე, რომელიც გააკეთეთ. დიახ, გისმენთ თქვენ. მე სკოლიდანვე უკვე გადაწყვეტილი მქონდა ჩემი პროფესია, რა უნდა ამერჩია. თუმცა არის რიგი პრობლემები, როდესაც ადამიანებს უჭირთ პროფესიის არჩევა და 17 წელი არ არის ასაკი და 18, როდესაც შეიძლება სრულყოფილი გადაწყვეტილება ქონდეს მიღებული და ჩამოყალიბებული რომელ პროფესიას აირჩევ, თუმცა მე თავიდანვე გადაწყვეტილი მქონდა, რომ რა ფაკულტეტზე უნდა ჩამებარებინა და ნუ სკოლაც ახლა რო ვთქვა, რომ ხელი შემიშალა, არა, აბსოლუტურად არა. თუ შეგიწყოთ, რომ ალბათ არ შეგიშლით. არა, არ შემიშალა ნამდვილად ხელი და შემიწყო და ყოფილა კიდევაც, ანუ მე საგნადაც გავდიოდი სამართალმცოდნე. აი სკოლამ როგორ შეგიწყოთ ხელი იმაში, რომ სამართალმცოდნეობა. მე მაგალითად ვსწავლობდი სკოლაში ისეთ საგანს, როგორც იყო სამართალი, ასე ერქვა ამ საგანს და ამ ახლა ეს არ იყო რა თქმა უნდა ეს იყო სკოლის დონეზე რასაკვირველია და ეს არ იყო რაღაცა უმაღლეს დონეზე რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ დაახლოებით წარმოდგენა მე იქამდეც მქონდა ჩემი ოჯახიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ოჯახში ყველა იურისტები ვართ, მაგრამ სკოლიდანაც იყო ეს მხარდაჭერა, რომ მე ჩემი აზრი და ჩემის ჩამოყალიბებული მქონდა. თუმცა სკოლაშიც არის რაღაც გარკვეული პრობლემები, მაგრამ მე უბრალოდ წინა ბლოგზე მინდოდა ჩემს დამფიქსირებინა და ეხლა ვიტყვი, რომ ამ ყველაფერს, რაზეც ეხლა ვისაუბრეთ წინა ბლოგში, ჭირდება გარკვეული დრო. ეს ერთ და ორ დღეში ვერ გადაწყდება, თუნდაც აი ეს პრობლემები, რაც განათლებაშია, სიტყვაზე იყო აქ საუბარი. ამ ყველაფერს ჭირდება გარკვეული დრო და საქართველოს ამ ქვეყანას არ დაგვავიწყდეს წარსული, რაც ჰქონდა, იმიტომ რომ ეს დიდწილად განსაზღვრავს ჩვენ დღევანდელობას და ეს ასე მალე არ ხდება. ამიტომ რაღაც გარკვეული პერიოდი გვჭირდება, რომ ჩვენ აი ევროპულ სახელმწიფოდ ჩამოყალიბდეთ, როგორადაც გვინდა, რომ დიდი მადლობა. მოგესალმებით. მოგესალმებით, ნინო ცუცქირიძე, ჯიპას საჯარო მართლობის სამაგისტრო პროგრამის სტუდენტი. ამ საკითხზე, როცა კითხვას მისვამ, ყოველთვის ემოციურად საუბრობ ხოლმე, იმიტომ რომ რეალურად ვისწავლე სკოლაში 12 წელი, გავატარე 12 წელი, მაგრამ მე 12 წელს განსაკუთრებით საერთოდ არაფერს არ აკეთებენ მოსწავლეები, როცა შეგვიძლია რომ ეს 1 წელი გამოვიყენოთ მიმართულების ასარჩევად და სამწუხაროდ ჩემს პერიოდში სწორედ გატარდა ის რეფორმები, რომ სამოქალაქო განათლების გაკვეთილები დაიწყო, მაგრამ არ ხდებოდა კონტროლი თუ რამდენად ხარისხიანად ტარდებოდა ეს სამოქალაქო განათლების გაკვეთილები და საერთოდ დავტოვეთ სკოლა ისე, როცა უკვე 18 წლის ადამიანი ტოვებს სკოლას და მას აქვს საარჩევნო უფლება, ის მაინც უნდა ქონდეს სკოლაში ნასწავლი, თუ რას ნიშნავს არჩევანის გაკეთება, რას ირჩევს ზოგადად, რას ირჩევს პოლიტიკა, რა არის სამართალი, თქვენ ძალიან ბედნიერი ხართ, რომ გაიარეთ მართლა ვამბობ, გუწრფელად რომ გაიარეთ თქვენ სამართლის და მასწავლიდნენ, ნამდვილად მასწავლიდნენ, ანუ ეს ის არის, რომ მარტო მე მესმის რასაც ამბობ, რომ საგანს ერქვა და არ ვსწავლობდით, მე ნამდვილად ვსწავლობდი და მე ისედაც ჩამოყალიბებული მქონდა ჩემი აზრი. ძალიან კარგია. თქვენ ოჯახმა შეგიწყოთ და ძალიან კარგია, მაგრამ სამწუხაროდ უმეტესობა საქართველოში მოსწავლეებისას ოჯახიც ვერ უწყობს ხელს და რეალურად არსებობს ეს პრობლემა. მე მართლა აღარ მახსოვს ის აფორიზმები, რაც დავიზეპირე სკოლაში, მაგრამ მახსოვს ის განათლება, რაც მივიღე არაფორმალური პროექტებით, ახალგაზრდული პროექტებით და დღეს, როდესაც უკვე ახალგაზრდებს ხვდები, მათ ურჩევ, რომ ჩაერთონ არაფორმალური განათლების პროექტებში, ახალგაზრდულ პროექტებში, იმიტომ რომ რეალურ ცოდნას გვაძლევს ეს პროექტები და ვერა სკოლა სამწუხაროდ. დიდი მადლობა. საით ვიყავით თქვენთან? გისმენთ. მოგესალმებით, ავტოთავდიშვილი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, პოლიტიკის მეცნიერების ფაკულტეტი. თქვენ კონკრეტულ კითხვას გავცემ პასუხს ამ შემთხვევაში, არის თუ არა სკოლა საკმარისი იმისთვის, რომ ადამიანი ჩამოყალიბდეს როგორც ასეთი აქტიურ მოქალაქედ?
პირდაპირ პასუხი მაქვს არა, იმიტომ რომ სკოლა ეს არის ზოგადსაგანმანათლებლო დაწესებულება, ხოლო აქტიურ მოქალაქეობას ჩვენ ვერ მივიღებთ იმით, რომ კარგად ვისწავლოთ ბიოლოგია, ქიმია ან მათემატიკა. თუმცა არ შემიძლია არ აღვნიშნო ის როლი, რასაც სკოლა თამაშობს ნებისმიერ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე სკოლიდან მოდივარ ასე თუ ის. თუმცა ზუსტად ამ კონკრეტული კითხვის პასუხი ბოლო თემატიკა იყო, რაც წამოჭრეს არაფორმალური განათლება. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ მივიღებთ განათლებას მხოლოდ სკოლაში და ჩავიკეტებით იმ სივრცეში, რასაც სკოლა გვთავაზობს და რაც უნდა შემოგთავაზოს ჩემი აზრით, ამ შემთხვევაში ვერ მივიღებთ იმ განათლების განსხვავებულ საფეხურს, განსხვავებულ მიმართულებებს, რასაც არაფორმალური განათლება გვაძლევს და ჩემი აზრით ზუსტად ეს არაფორმალური განათლება უნდა გახდეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ასპექტი. სამოქალაქო განათლება სამოქალაქო განათლების გაკვეთილებმა გარკვეულწილად ეს ტონი შემოიტანა სასკოლო სივრცეში, თუმცა არ არის ჩემი აზრით საკმარისი და ამ კუთხით კიდევ უფრო მეტად უნდა გააქტიურდეს, რადგანაც არაფორმალური განათლება არის ის, რაც აყალიბებს ადამიანს აქტიურ მოქალაქედ, ხოლო სკოლა კიდე მხოლოდ სკოლა ვერ უზრუნველყოფს ამას. კარგით, მეგობრებო, ჩვენ ერთი 40 წამიანი სავალდებულო პოლიტიკური რეკლამის ჭრა გვაქვს, უნდა გავიდეთ ამ სარეკლამო ჭრაზე და შემდგომ დავბრუნდებით ისევ ამ თემაზე საუბრით. დაგველოდეთ ჩვენ რამდენიმე წამში ვიქნებით ეთერში. საქართველოს მიაღწია თვალსაჩინო პროგრესს დემოკრატიულ პროცესებში, რაც მოიცავს თავისუფალი მედიისა და ჟურნალისტიკის სფეროებსაც. საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ჩვენ ვხედავთ თავდასხმებს ცალკეულ კანდიდატებზე, გარკვეული პირების მხრიდან, მათ შორის თავდასხმებს ქალ კანდიდატზე, რაც სამარცხვინოა საქართველოსთვის. ყოფილი რუსიელში და ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ვერ იქნება მისაღები საქართველოს პრეზიდენტის პოსტზე. ერთად გავაკეთოთ პრინციპული არჩევანი. ბრუნდებით ეთერში, ვაგრძელებთ საუბარს განათლების საკითხზე. აქ იყო საუბარი იმის შესახებ, რომ სკოლამ ვერ მოგცა თუ ასეთი რამე იყო ნახსენები, რომ საშუალო განათლება ის კიდევ ჯერ არ არის საკმარისი, რომ ზრდასრული შემდგომი ცხოვრებისთვის გადაწყვეტილება მიიღო და გააკეთო თქვა შენი გადაწყვეტილება იყოს სწორი შენს პერსპექტივასთან მიმართებაში. ტატო, შენ მინდა კითხო, რომ რისთვის უნდა ამზადებდეს სკოლა მოზარდს? ანუ რა არის ის ამოცანა, რომელიც საშუალო განათლების ეტაპზე უნდა უზრუნველყოს აი ამ საგანმანათლებლო სისტემა? რომ ამ ხრივ გამოყოფთი მხოლოდ ორ საკითხს, თუმცა მრავალი საკითხი არის, თუმცა ორი საკითხი არის ალბათ ჩემის თვალთახედვით ყველაზე მნიშვნელოვანი. პირველი ეს არის, რომ სკოლა უნდა ამზადებდეს ადამიანს მოქალაქეს, ანუ სკოლა არის ინსტიტუტი, რომელიც ასე ვთქვათ ზრდის მოქალაქეებს. ანუ ეს არის ერთ-ერთი პირველი საფეხური იმისთვის, რომ სახელმწიფოში, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს საფუძველი შეიქმნას, რაც არის სახელმწიფოს მოქალაქეები. და მეორე ცხადია, ეს არის სკოლა უნდა ამზადებდეს ადამიანებს შემდეგი ეტაპისთვის, შემდეგი საგანმანათლებლო ეტაპისთვის. ეს იქნება უმაღლესი სასწავლებელი, ეს იქნება პროფესიული განათლება თუ ასე ვთქვათ სხვა მიმართულებები, ხო? ეს იქნება პირდაპირ დასაქმება. ანუ ის უნდა აძლევდეს კონკრეტულ უნარებს იმისთვის, რომ ადამიანი მოემზადოს ცხოვრების შემდეგი ეტაპისთვის. ორიოდე სიტყვით მინდა შევეხო თვითონ სკოლაში არსებულ პრობლემებს, თუმცა აქაც საკმაოდ მრავალს, ასე ვთქვათ, დიდი სპექტრია პრობლემების. ნუ პირველი, რასაც მე ვხედავ სკოლებთან მიმართებაში, არის ის, რომ სამწუხაროდ საქართველოში მასწავლებლის პროფესია არ არის დაფასებული სათანადოდ. მასწავლებლის ანაზღაურება არის საკმაოდ დაბალი, მეტიც მასწავლებელი ითვლება ერთ-ერთ ყველაზე დაბალ ანაზღაურებად პროფესიად და შეიძლება ეს ჩავთვალოთ ერთ-ერთ უმთავრეს პრობლემად. და ეს შობს უკვე დამატებით შემდეგი სახის პრობლემებს, როგორიც არის განათლების ხარისხის ვარდნა სკოლებში და ეს არის მასწავლებლის ავტორიტეტის ვარდნა სკოლებში, ხო? იმიტომ რომ არ ვიცით ახლა შეიძლება აქ პატარა ინტერაქტივიც მოვაწყოთ, რამდენს უნდა აქიდან რამდენი ისურვებდა რომ ყოფილიყო მასწავლებელი. შეიძლება არ ვიცი თუ არის დარბაზში იქნებოდა საინტერესო, იმიტომ რომ სამწუხაროდ საქართველოში უკვე აღარ მიდიან, ასე ვთქვათ, შედარებით მაღალი აკადემიური მოსწრებით გამორჩეული სტუდენტები, ისინი მათ აღარ აქვთ სურვილი იყვნენ მასწავლებლები, ხო?
თუმცა ჩვენ გვავიწყდება ის, რომ მასწავლებლის მიერ შექმნილი დამატებითი ღირებულება არის განუზომელი. და ჩემი აზრით ეს არის უმთავრესი პრობლემა, რაც დღეს ხდება სკოლებში, ეს იწევს, როგორც თქვი, განათლების ხარისხის ვარდნას, ეს იწევს ასევე იმ სოციალურ პრობლემებს, რაც სკოლაში არის. რას გულისხმობ ამ სოციალურ პრობლემებში? ეს არის აგრესია მათ შორის სკოლებში, ხო? გვახსენდება ის ძალადობის ფაქტები, რაც, ასე ვთქვათ, ძალიან გახშირებულია სკოლებში. ეს ყოველთვის არსებობდა, მაგრამ ამან უფრო მწვავე შედეგები მიიღო და სამწუხაროდ ამის განხილვა არ ხდება. არ ხდება, ასე ვთქვათ, ჩვენ როდესაც დავდგებით რაღაცა კონკრეტული ფაქტის წინაშე, როდესაც ერთი მოსწავლე მოკლავს მეორე მოსწავლეს, ან რაღაცა დააზიანებს მას, მხოლოდ ამის შემდეგ ვიწყებთ ამ საკითხებზე მსჯელობას. მაგრამ მანამდე, ასე ვთქვათ, პრობლემის საფუძვლებზე რა არის მთავარი ფუნდამენტური მიზეზი, ამაზე არ ვსჯელობთ. დიახ. თქვენ გსურდათ კითხვა, მაგრამ სანამ ამ კითხვას დასვამთ, მე ტატოს მოსაზრებას გავაგზავნებ და ასე ვიკითხავ ამ კითხვას. გვაძლევს თუ არა სკოლა იმ ორ კომპონენტს, რასაც ნიშნავს საშუალო განათლება იმისთვის, რომ შემდეგ უკვე განათლების მიმართულება განსაზღვროთ და მეორე, რაც ჩემი აზრით გაცილებით მნიშვნელოვანია და გაცილებით არის, თქვათ, გამორიცხული სასკოლო სივრციდან დღევანდელ დღეს, ეს არის გვაყალიბებს თუ არა სკოლა იმ სოციალური პასუხისმგებლობის მქონე მოქალაქეებად, რომელთა წესით უნდა აყალიბებდეს საშუალო განათლების სივრცე. იქიდან გამომდინარე მხოლოდ და მხოლოდ მეგობრებო, რომ უმაღლესი განათლება ეს არის სივრცე, რომელშიც ჩვენ დახელოვნებისთვის მივდივართ და არა იმისთვის, რომ კიდე დამატებითი რაღაცა უნარები შევიძინოთ ამ ყველაფერში. დამატებითი ის უნარები, რომელიც ჩვენ გვჭირდება სამოქალაქო სივრცეში ოპერირებისთვის, ეს ჩემი მოსაზრებით ყოველ შემთხვევაში და აგერ თქვენც ამას გეკითხებით, ჩემი მოსაზრებით ეს არის სასკოლო სინამდვილე და ეს არის სასკოლო ეტაპი. თქვენი კითხვა. გამარჯობა. მიხეილ არბოლიშვილი, ჯიპა საჯარო მმართველობის მაგისტრის სტუდენტი. რომელ კითხვაზე გაგცეთ? თქვენ გქონდათ პაუზის დროს მითხარით. ალბათ ჯობია გაგცეთ მასწავლებლობაზე, ხო? შეგიძლიათ მასწავლებლობაზე გამცეთ, თუმცა თქვენ გინდოდათ კითხვის დასმა მე როგორც მითხარით. კარგით, მასწავლებლობაზე გამეცით პასუხი, რატომ გსურთ მაინც ამ ყველაფრის მიუხედავად, რაზეც სტატო მისაუბრო მასწავლებლობა? ჩემი აზრით, ქართული საგანმანათლებლო სისტემა არის იქ, სადაც ქვეყანა საერთოდ, ანუ იგივე პრობლემებია, რაც ყველგან და ახალი არაფერი არ ხდება. და რეალურად ყველგან იქ ვართ, სადაც ვართ, ანუ ერთი და იგივე ფაქტების და პრობლემების წინაშე ვდგებით ყველგან და ჩემი აზრით ალბათ რაც შეგვიძლია უნდა ვასწავლოთ. მე მაგალითად დიდი სიამოვნებით ვასწავლედი კონსტრუქტორების აწყებას და ამ გაუხსნიდი ამ მიმართულებას ბავშვებს თუ რას ნიშნავს კონსტრუირება და როგორ შეიძლება ძალიან ბევრს ნიშნავს არქიტექტურისკენ ხსნის გზას, ძალიან ბევრი მეცნიერებისკენ ხსნის გზას და არის თემები, რაც ბევრ შეუძლია ასწავლოს სკოლებში, იმიტომ რომ რეალურად სკოლა რა არის? სკოლა არის ადგილი, სადაც იზრდება საქართველოს მომავალი შვილები და ერთი სიტყვით სკოლა ნებისმიერ ქართველს რო კითხოთ, მისთვის ყველაზე ძვირფასი არის შვილი, იმის იქით ვერ ხედავს ვერაფერს და მიყავს სკოლაში. იმ სკოლაში, სადაც ანუ უნდა ჩადოს ფული, ანუ თუ ხედავს რომ სკოლა არის ასეთ მდგომარეობაში და იჯდე და ელოდებოდე რომ ანუ ვის ელოდები, ხო, ვიღაცა უნდა მოვიდეს და გაგიკეთოს, ძალიან არასწორი არის და უპასუხისმგებლობა პირდაპირ. ანუ უნდა ადგეს ყველა მშობელი, მივიდეს, დათვალოს, გაიგოს, გაარკვიოს და ყველა სკოლაში აღმოჩნდება ისეთი ადამიანი, ვისაც ერთი პროდუქტი შემოაქვს, მეორე შემოაქვს, ან აქვს კონტაქტები, ან ფული აქვს, ანუ არა აქვს მნიშვნელობა, თავისი წვლილი შეიტანოს, ზოგი ლურს მას დააჭედებს და ზოგი შეღებავს და ანუ არა აქვს მნიშვნელობა. თავარი არის იდეა. იდეები არ არის საერთოდ ქვეყანაში, ვაკუუმია ყველანაირი, ანუ იმ სკოლაში როგორ მიდიხარ, ეს სად მიდის, ხო, იქ შეიძლება რამდენი კვდება გზაზე, ხო, რა ავარიები არის, იქ დანის ყიდვა თუნდაც მიდიხარ და ყველგან დანაიყიდება, ამას რა თუნდა, ეხლა რაღაც
ვიღაც გამცირე ბიზნესი და ეს არც მცირე ბიზნესია და არც ეკონომიკა. ეს არის იდიოტიზმი და უნდა მიხვიდე და ამოიღო ეს დანები, სიგარეტი თუ ამოიღე, დანას რას ერჩი, ამოიღე დანაც რა და ნუ გაიყიდება ყველგან დანა. ყველა მიწისქვეშა არის დანები ცავსე. თუმცა ამ იარაღის შოვნა არ არის პრობლემა ზოგადად. გასაგებია შოვნა გასაგებია, ანუ ხდება რაღაც, მაგრამ ნუ გამოუფენთ და ნუ მივცემთ იმის შესაძლებლობას, რომ ბავშვი რო გამოივლის ქუჩაში, უი რა კაია, ზოგი ბრჭყიალებს, ზოგი რაშვება, ზოგი რაშვება და იქ გასაგები. გასაგები თქვენ. მოგესალმებით, ქრისტინა სახოკია, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტი. მინდა ვთქვა, რომ განათლებაზე როდესაც ვსაუბრობთ, დარწმუნებული ვარ, ყველა ჩვენგანს ბავშვობიდან გვესმის, რომ განათლებაში არის ხსნა, უნდა ვიყოთ განათლებულები, ეს არის წარმატების ერთადერთი საშუალება. კი, რა თქმა უნდა, განათლებულები უნდა ვიყოთ, მაგრამ განათლება არ არის არაფრის გარანტი. შეიძლება უაღრესად განათლებული ადამიანი იყო, მაგრამ იყო ბოროტი. ჩვენ ამას ყურადღებას რატომღაც არ ვაქცევთ, რომ უკვე მე-11 კლასში სკოლა გვაძლევს რაღაც ბაზისებს და აქედან გამომდინარე უკვე ჩვენ თვითონ ინდივიდებს, მოსწავლეებს თუ არ გვაქვს რაღაც კრიტიკული აზროვნება, ჩვენ თვითონ თუ არ ვითარდებით, ასე ზედმიწევრად მე ვერ დავაბრალებდი სკოლას, რომ მხოლოდ სკოლაში არის რაღაცა პრობლემა. ჩვენში არის, ანუ ჩვენ თვითონ ამდენად შეგვწევს უნარი, რომ კრიტიკულად ვიაზროვნოთ და იმის მტკიცება, რომ განათლება გადაგვარჩენთ და მხოლოდ განათლების იმედი უნდა ვქონდეს, ჩემი აზრით ეს ძალიან მცდარი და ზედაპირული შეხედულება არის. კარგი, დიდი მადლობა. მეგობრებო, განათლება გადაგვარჩენს, არ გადაგვარჩენს ეს ხერს მე მგონია რომ მხოლოდ ხელი შეიძლება შეგვიწყოს განათლებამ გარკვეულ პროცესებში, გარკვეული გადაწყვეტილების მიღებისას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თვითკრიტიკულობის ელემენტი ძალიან საინტერესოა და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც თქვენ შემოგაქვთ ეს თვითკრიტიკულობის ამბავი, როდესაც პერსონალურ აქტივობაზეა დამოკიდებული რაღაც გარკვეული მომენტი, თუმცა ჩვენ ამ შემთხვევაში ინსტიტუციაზე ვსაუბრობთ. საგანმანათლებლო ინსტიტუციაზე ვსაუბრობთ, რომელმაც გარკვეულ პროცესს და გარკვეულ წინსვლას უნდა შეუწყოს ხელი. და ჩვენ იმაზე ვსაუბრობთ თქვენ როგორც ადამიანებს, რომლებიც გუშინ იყავით სკოლის მოსწავლეები, პრინციპში, ანუ გუშინ პირობითად ვსაუბრობთ ხადია. აი იმ სკოლამ, რომელიც თქვენ დაამთავრეთ, მიიღეთ განათლება, რომელშიც ალბათ ძალიან ბევრი კარგი და საყვარელი მასწავლებელი ყავდათ და ძალიან ბევრი და საყვარელი მეგობარი და კლასელი ყავდათ. მაგრამ ეს ხომ არ არის, ეს ურთიერთობები საკმარისია იმისთვის, რომ სკოლას უწოდოთ, რომ კარგი ადგილია. და ვთქვათ, რომ იმ სკოლაში, რომელშიც ჩვენ ყველა ერთად ვსწავლობდით, ყველაფერი არის კარგად. და მაინც რა არ არის კარგად იმ სკოლაში, მოდი ამაზე გავაკეთოთ, ამაზე გავამახვილოთ ყურადღება, თქვენ გისმენთ, შემდეგ თქვენთან მოვა. გამარჯობათ, პირველ რიგში მოგესალმებით. მე გახლავართ ანა ხეზანიშვილი, თსეუს იურიდიული ფაკულტეტის მესამე კურსის სტუდენტი. სკოლა წარმოადგენს ჩემი აზრით და ნუ რეალურადაც საფუძველს და ეს არის ადამიანის ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი, როდესაც ჩვენ მენტალურად ვყალიბდებით. ამ მენტალურ ფსიქოლოგიურ ჩამოყალიბებას განაპირობებს ის ურთიერთობები, რომელსაც ვამყარებთ სკოლაში. ახლა დარწმუნებული ვარ თითოეულ ჩვენგანს რომ ვკითხოთ რა ახსოვს სკოლის პერიოდიდან, გაიხსენებს არა იმას ფიზიკაში და ქიმიაში რა ისწავლა, არამედ იმას როგორი ურთიერთობა ქონდა კლასელებთან ან მასწავლებთან. სწორედ ეს გვანვითარებს ჩვენ გვაყალიბებს ადამიანებად. ანუ რისი თქმა მინდა იცით? კურსელები კი არა, კლასელები, რომელთან ერთადაც ჩვენ ვითარდებით, სწავლობთ და ასე შემდეგ და მათში არსებული ინტერესები, განვითარება, მისწრაფებები და ასე შემდეგ ძალიან დიდ გავლენას ახდენს ჩვენს ჩამოყალიბებასა და განვითარებაზე. რაც შეეხება მასწავლებლებს, მე პირადად ვთვლი, რომ ძალიან გამიმართლა ამ კუთხით და მეორე მხრივ ვთვლი, რომ სწორედ ამაში არის ძალიან დიდი ტრაგედია ჩემს ამ ნათქვამში და ახლა აგიხსნით რას გულისხმობ. მე როგორც ვთქვი, მე გამიმართლა მასწავლებლებში, თუმცა ვინაიდან და რადგანაც მე დღემდე და იქამდეც ვქონდა სკოლის მოსწავლეებთან გარკვეული ურთიერთობა და კონტაქტები, მათ გააჩნიათ ძალიან დიდი პრეტენზიები, ასე ვთქვათ, თვლიან რომ მასწავლებლები რაღაცაში ზღუდავენ და ასე შემდეგ. ანუ მასწავლებლები ახდენენ ასე ვთქვათ ზემოქმედებას ჩვენზე, ზღუდავენ რაღაც გარკვეულ იდეოლოგიებს გვიყალიბებენ. შემდეგ რაც შეეხება უმაღლეს განათლებას,
მემაჩნია რომ პირველ რიგში სანამ ჩავაბარებთ სკოლამ უნდა მოგწეს საფუძველი იმისა რომ ჩვენ ამ მიზანს მივახცევთ რასაც ქვია გარკვეული პროფესიის შესწავლა თუმცა დარწმუნებული ვარ თითოეულ ჩვენგანს ყავდა რეპეტიტორი ანუ გულისხმობ იმას რომ სკოლას არ გააჩნია საკმარის მხოლოდ სკოლის განათლება არ წარმოადგენს საკმარის იმისათვის რომ ჩვენ უმაღლესი განათლება მივიღოთ რაც შეეხება უმაღლეს სასწავლებლებს ასევე თითოეული ჩვენგანის ძალიან დიდ სურვილს წარმოადგენს ის რომ ჩვენ ვისწავლოთ საზღვარგარეთ ხო ესეა და ეს ძალიან დიდი პრობლემაა ასე ვთქვათ იმიტომ რომ სტუდენტობის პერიოდში ვყალიბდებით ჩვენ ვქმნით ერთგვარ ჩვენს კარიერას ვდგებით ცხოვრებაში ვდგებით პიროვნულად და თუ ეს მოხდება საზღვარგარეთ რა თქმა უნდა როდესაც მე საზღვარგარეთ შევიქმნი რაღაც გარკვეულ პირობებს რომელიც მე დამაკმაყოფილებს შემდეგ ჩემს ქვეყანაში დაბრუნება რომელიდანაც ასე ვთქვათ წამოვედი პრობლემების გამო რომელიც სახელმწიფო სისტემამ თუ ასე შემდეგ მე შემიქმნა უკან დაბრუნება აღარ მომიდება ამას ქვია სწორედ ტვინების გადინება რაც ძალიან დიდი პრობლემაა ქვეყანაში და აი ეს საკითხი ძალიან მტკივა და ამის თქმა მინდოდა მათე რას გვაძლევს სკოლა რას უზრუნველყოფს ის დღევანდელ დღეს ან არ უზრუნველყოფს და საბოლოოდ როგორია შედეგი შენი წარმოდგენით იმ საშუალო განათლებისა, რომელიც საშუალო განათლების სისტემაც გვაქვს ჩვენ დღეს. ვიცი რომ საკმაოდ ვრცელი კითხვაა და რთულიც, მაგრამ იქნებ რამდენიმე ელემენტი გამოვყოთ ამ ყველაფერს. თავარი არის პრინციპში რაც სკოლამ უნდა მოგცეს ნათქვამ იქნა აქ პირველ რიგში ეს არის როგორც მოქალაქე ჩამოყალიბება და მეორე თქვა საბაზისო განათლება, რომელმაც უნდა მოგამზადოს შემდგომი განვითარების საფეხურებისთვის, ხო? და თავარი რაც სკოლა უნდა ამ ორი კომპონენტის გაერთიანებით რასაც სკოლა უნდა გვაძლევდეს, ეს არის ის მოსწავლეს, როგორც მომავალ მოქალაქეს, როგორც პოლიტიკურ, ეკონომიკურ, ასე ვთქვათ, მოქალაქეობრივ სუბიექტს, უნდა აძლევდეს საერთოს განცდას. მას უნდა აძლევდეს განცდას, რომელიც გულისხმობს საკუთარი ბედის დაკავშირებას საზოგადოებასთან. თუმცა აქ ითქვა პრობლემა, რომ დღეს სკოლას აქვს პრობლემა დაფინანსების კუთხით, მასწავლებლებს არ აქვთ მაღალი ხელფასი და იმ ტიპის განვითარებამ, რომელსაც ჩვენ ბოლო 27 წელია, თქვა, ბოლო 3 ათეული წელია, თქვა, მივსდევთ, მოგცა პრობლემები სკოლაშიც, რომელიც არის პრობლემები სხვა სფეროებში. ეს არის უთანასწორობის პრობლემა და უთანასწორობის პრობლემა საზოგადოებაში ასახულია ასევე სკოლის მიმართულებითაც. და ეს პრობლემა არის არა როგორც ეკონომიკური, არა როგორც პოლიტიკური პრობლემა, არამედ მორალური პრობლემა ჩვენი საზოგადოების. რამაც გამოიწვია ერთგვარი სეგრეგაცია, ხო? მაგალითად სეგრეგაცია განათლებისადმი ხელმისაწვდომობის, ხო? ცენტრში არსებული სკოლები, ცენტრში არსებული ასე ვთქვათ ეკონომიკური მდგომარეობა იძლევა უფრო მეტ საშუალებას უკეთესი განათლების მიღების თუნდაც სკოლაში და ასევე რეგიონში არსებული სკოლები, სადაც ვთქვათ ხელმისაწვდომობა განათლებისადმი, ასევე კვალიფიკაციის ხარისხით შეიძლება არ იყოს თანაბარი, ხო? და ეს იწვევს ძალიან მნიშვნელოვან პრობლემებს ასევე საერთო საზოგადოებრივი განვითარების კუთხითაც, იმიტომ რომ ჩვენ ბოლო 3 ათეული წლის განმავლობაში დაუშვით ის რომ ჩვენი საზოგადოება არის მკვეთრად უთანასწორო და ამ საზოგადოებაში არის უთანასწორობის უფსკრული, სადაც ჩემი აზრით სკოლის განვითარება და განათლების სისტემის ამ საფეხურის განვითარება ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, რადგანაც ამავე საფეხურიდან უნდა აღმოვხვრათ ჩვენ უთანასწორობა საზოგადოებაში, ამავე საფეხურიდან უნდა აღმოვხვრათ ჩვენ განათლებისადმი, ცოდნის წარმოებისადმი ხელმისაწვდომობა და ყველა მოქალაქეს, ყველა მოსწავლეს ამ ქვეყანაში უნდა ქონდეს საშუალება იმისა, რომ თანაბრად შეეძლოთ ამ თლიან კონკურენციის კულტურაში მონაწილეობის. კი ბატონო. თქვენ და შემდეგ თქვენთან მოვდივარ. მე ვარ საქართველოს უნივერსიტეტის სამართლის სკოლის სტუდენტი. კითხვას ანუ გავცემ პასუხს მომცა თუ არა ანუ შემიწყო თუ არა ხელი სკოლამ ჩემი მომავალი პროფესიის არჩევაში არა ანუ ზოგადად 14 წლის ასაკიდან აქტიური ცხოვრება და არაფორმალური განათლება ჩემი ეგრეთ წოდებული ცხოვრების რეჟიმივით გახდა იმიტომ რომ ანუ სხვადასხვა ანუ მივიღე არაფორმალური განათლება როგორც ანუ ვისწავლე თავისუფალი უნივერსიტეტის ბაზაზე არსებულ დიპლომატიის სკოლაში ასევე აქტიურად მონაწილეობდი კრიმინოლოგიის მიერ ჩატარებულ იმიტირებულ სასამართლოში შესაბამისად გადავწყვიტე რომ ჩამებარებინა სამართალზე. ნუ ეს იყო კიდევ ანუ ერთადერთი რაღაც რომ კლასში ხშირად
ვიყავი ანუ მე ამბოხე სტატუსის მატარებელი, რადგან ბავშვები თვლიდნენ, რომ ანუ არ გეზარება და ესეთი რაღაცები და ნუ საბოლოოდ მივედით იქამდე, რომ სოფომ გააკეთა სწორი არჩევანი და იმათმა არ გააკეთეს სწორი არჩევანი, იმიტომ რომ ისინი მხოლოდ სკოლის იდეოლოგიის ქვეშ მოქცეული ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ. კარგი, დიდი მადლობა. თქვენ და შემდეგ ერთი პასუხი აქედან და უნდა გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. კი ბატონო, თქვენ გისმენთ? მოგესალმებით, მივესალმებ მაყურებელს. უპირველეს ყოვლისა მინდა ჩემი მიღრმავწუხარება გამოვთქვა გუშინ ტრაგიკული შემთხვევა განხორციელდა ქალაქ თბილისში, ფონჭალის რაიონში, რასაც დედაშვილის სიცოცხლე ემსხვერპლა და ამაზე მწუხარებას გამოვთქვა. რაც შეეხება გაგაცნობ ჩემ თავს ირაკლი ბუთურიშვილი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი. მინდა დავუბრუნდე კონკრეტულ ჩვენ შეკითხვას, კერძოდ ორ კომპონენტს, რომელიც მოიცავდა რამდენად აძლევს სკოლა ბავშვს იმის საშუალებას, რომ მან ღირსეულად და რეალურად გადაწყვიტოს თუ რა უნდა მომავალში და ამასთანავე რამდენად აყალიბებს სკოლა ბავშვს პიროვნულად. მოდით პირდაპირ ვთქვათ, ოჯახის შემდგომ სკოლა არის ის მეორე ინსტიტუტი, რაც ბავშვს და დამწყებ თაობას სჭირდება სოციალიზაციისთვის. ამაზე მე მგონი ორი აზრი არ არის. და წარმოიდგინეთ, რამდენი ოჯახია საქართველოში ისეთი, რომელსაც რეალურად საშუალება არ აქვს, ელემენტარულად იქიდან გამომდინარე ოჯახში ორი კაპიკი შემოიტანოს, არის მთელი დღე გასული და ბავშვი არის რეალურად მარტო დატოვებული. ამ ყველაფერს ავსებს სკოლა, მაგრამ ქართული საჯარო სკოლები ამ მიზანს სამწუხაროდ ვერ ასრულებენ. მეც საჯარო სკოლა მაქვს დამთავრებული და სიმართლეს გეტყვით, მე სკოლიდან მახსოვს არა კონკრეტული საგნის, მაგალითად, სანგლის კონკრეტული შედეგები, ისტორიული წლები და ასე შემდეგ, მე სკოლისგან მახსოვს, ვთქვათ, მეხუთე კლასში მასწავლებელმა რომ მომცა მეგობრული რჩევა, აი ეს უფრო მახსოვს სკოლაში. რა თქმა უნდა, მე არ ვამბობ იმას, რომ სკოლა პიროვნულად უნდა ზრდიდეს მხოლოდ ბავშვს, იგი უნდა აძლევდეს განათლებას, რაც მთავარია. დავითანხმები სოფოს ჩემს კოლეგას, როდესაც მეც გადავწყვიტე იურიდიულ ფაკულტეტზე ჩაბარება, სკოლის დასრულების შემდგომ რეალურად არ ვიცოდი თუ რა ფაკულტეტები არსებობდა საქართველოში რეალურად. ბავშვებმა იციან მარტო რაც გავრცელებული ფაკულტეტები, იურიდიული ფაკულტეტი, სამედიცინო ფაკულტეტი. რეალურად მაგალითად სხვა ფაკულტეტების მნიშვნელობა და აზრი არავინ არ იცის და სამწუხაროდ ამ კითხვებს არავინ არ სვამს. ეს არის უკვე პრობლემა, რაც ნებისმიერი მასწავლებიდან გამომდინარე უნდა იქნას გააზრებული, ნებისმიერი მშობლიდან გამომდინარე, რამდენადაც მოგეხსენებათ კერძო სკოლებში, როდესაც ბავშვი შეყავთ, მშობელი უფრო აკონტროლებს ბავშვს, იმიტომ რომ მშობელი იხდის ფულს, დებს რესურსს და შესაბამისად მოთხოვნის მოლოდინიც უფრო აქვს დიდი. საჯარო სკოლებთანაც დაკავშირებით ვისურვებდი, რომ მშობელი იყავს მეტად ჩართული და ამასთანავე მასწავლებელმა გააცნობიერონ თავიანთი როლი. მადლობა დიდი. დიდი მადლობა, გისმენთ. მოგესალმებით, სურა კანდარიშვილი, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტიდან. რაც შეეხება კითხვას, კითხვა მდგომარეობს შემდგომში, რომ იძლევა თუ არა სკოლა საკმარის ცოდნას იმისათვის, რომ ავირჩიოთ შემდგომში ჩვენი პროფესია. საკმარის ცოდნას უნარებს. კი ბატონო, ანუ ჩემი აზრით რადიკალურად ჩვენ არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სკოლა არ იძლევა, ან სკოლა იძლევა. მე ასე ვიტყოდი, რომ სკოლა იმ დონეზე იძლევა, ასე ვთქვათ, იმ ცოდნას, რაც საჭირო შემდგომში ჩვენი განვითარებისთვის. იმიტომ რომ იმ თვალსაზრისიდან გამომდინარე, რომ არსებობენ სტუდენტები, თუნდაც მოსწავლეები, რომლებიც ასე ვთქვათ, ადრე იწყებენ იმაზე ფიქრს თუ რა უნდა შემდგომში. ამ ადამიანებისთვის სკოლა ნამდვილად იძლევა გასახანს. შემდგომ ეს ადამიანები თავისით იპოვიან გზას და თავისით გაივრცობენ, ასე ვთქვათ, არაფორმალურ განათლებაზე იყო საუბარი, კონკრეტულად ამაზე მინდა ხაზი გავუსვათ. ხოლო ის მოსწავლეები, რომლებიც არც ფიქრობენ, ასე ვთქვათ, მე-12 კლასის აპრილის თვემდე სად ჩააბარონ და როგორი განვითარება უნდათ. იმათთვის არც აზრი არ აქვს არავითარ სკოლის, ასე ვთქვათ, აქტიურობას და მონაწილეობას. ანუ გარდა ამის არსებობს ერთი კონკრეტულად ფაქტი, რომ აქ უკვე აღნიშნავ, ჩვენ ვიმყოფებით დემოკრატიის, ასე ვთქვათ, ტრანზიტის პროცესში. კონკრეტულად ესეთი ტრანზიტის პროცესში ვართ საგანმანათლებლო სივრცეშიც. ეს აში გამოიხატება, არსებობს ძალიან ასე ვთქვათ, სტერეოტიპული დამოკიდებულება კონკრეტული საგნების მიმართ. ვთქვათ, ყველას აგვიგია, რომ მათემატიკა თუ კარგად იცი, ყველაფერში კარგი იქნები და ყველაფერს კარგად შეიმეცნებ. ეს არ უნდა იყოს, ეს არ არის სწორი დამოკიდებულება. სწორი დამოკიდებულება არის ის, რომ თუ მოსწავლეს სულს ჰუმანიტარული გზით განვითარება, მას აღარ სჭირდება არც მათემატიკა. ბატონმა აღნიშნა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია კონსტრუქტორების ასე ვთქვათ, აშენება, აგება. თუმცა მე არასდროს არ ამიშენები არც კონსტრუქტორი და არც მაქვს ამის მოთხოვნილება და არც უნარები, მაგრამ ამან ხელი არ შემიშალა იმაშო ჩაემბარებინა ჰუმანიტარული მიმართულებით. ანუ ამას გულისხმობ, სახელმწიფოსგან ერთადერთი მხარდაჭერა რაც არის, უნდა იყოს ის, რომ მოსწავლეებს მიცეს გასახანი და სკოლა დღეს ამას აკეთებს. სკოლა იძლევა იმ დონეზე გასახანს, რომ შემდეგ ჩვენ გავსაზღვროთ ჩვენი პრიორიტეტები რა იქნება. მათემატიკაც ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა თუ მოსწავლეს სულს ჰუმანიტარული გზით განვითარდეს, მან უნდა იყოს სხვა საგნები, რაც ის მნიშვნელოვანია. მოგესალმებით, ომარ ფუტკარაძე, ჯიბას საჯარო მმართველობის სამაგისტრო პროგრამის სტუდენტი. გვეხმარება თუ არა სკოლა მომავალი
პროფესიის არჩევაში. ვფიქრობ, რომ არა. და ამის ნათელი მაგალითი არის საქართველოს სამუშაო ბაზარზე არსებული ძალა, რომელიც სწავლობს ერთ ფაკულტეტზე და მუშაობს სხვა მიმართულებით. ანუ ეს არის ნათელი მაგალითი, რომ ანუ თავიდან გადაწყვეტილების მიღება არ ხდება სწორად და ანუ სკოლა ამაში ხელს ვერ უწყობს და რა არის ანუ თქვენ დასვით ასევე კითხვა თუ რა არის ამის მიზეზი ანუ რა პრობლემა არსებობს პრობლემა არის ჩემი თავი რომ არსებობს სტანდარტიზებული სწავლება და ბავშვს არ აძლევს მოსწავლეს არ აძლევს ფიქრის მრავალფეროვნების საშუალებას მას არ შეუძლია რომ თავისი ნიჭი ასე ვთქვათ მიმართოს ერთი კონკრეტული მიმართულებით და პირიქით თუ ვთქვათ არა აქვს ბავშვს რომელიმე საგნის მიმართულ ტოლვა მას აიძულებს რომ ამ მიმართულებითაც განავითაროს თავის ნიჭი, როდესაც შესაძლებელი არის რომ ეს რესურსები გამოიყენოს მაქსიმალურად და თავის ნიჭი მიმართოს თავის ინტერესების პირისპირ. მადლობა. დიდი მადლობა. ტატო, რამდენად ეს საკითხი რაღაცა გარკვეული თვალსაზრისით მოუთელეთ თუ რას აძლევს სკოლა მოზარდს, მაგრამ გვაქვს ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც ქვია უმაღლესი განათლება. და უმაღლესი განათლება საკმაოდ პოპულარულია ჩვენს ქვეყანაში, ასე ვთქვათ, ხო? ანუ განსხვავებით დასავლური ქვეყნებისგან უმაღლესი განათლების მიმართულებით ჩვენს ქვეყანაში გაცილებით დიდი რაოდენობის მოსწაფეები აკეთებენ საკუთარ არჩევანს. დასავლურ სინამდვილეში სხვა მიმართულებითაც ვითარდება ხოლმე, ეს არის პროფესიული განათლება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა განსაზღვრავს იმას, რომ ჩვენთან სკოლის შემდეგ ადამიანები აუცილებლობად განსაზღვრავენ საკუთარი თავის წინაშე უმაღლესი განათლების გაგრძელებას. უმაღლესში განათლების გაგრძელებას, მოდი ასე ვთქვათ. პრინციპში პირველ რიგში მინდა ვთქვა, ისევ სკოლასთან დაკავშირებით ძალიან მოკლე კომენტარი. ჩემი აზრით ცოტა არასწორი მიმართულებით წავიდა დისკუსია, იმიტომ რომ თუ სკოლა გვაძლევს ყველაფერს, ცოტა წინააღმდეგობრივი ესე ვთქვათ მოსაზრებებიც გამოითქვა. ანუ ძალიან კარგი მასწავლებლები მყავდა, რომლებიც ჩვენზე ძალიან ბევრს ვრუნავდნენ, ძალიან კარგად გვასწავლიდნენ, მაგრამ მე საუბარი იყო რეპეტიტორებზე, ხო? ანუ რაში ასე ვთქვათ, თუ ყველაფერი კარგად არის სკოლაში, მაშინ რატო გჭირდება რეპეტიტორები? ანუ თლად კარგად ყველაფერი არ არის სკოლაში. და ამაზე აუცილებლად უნდა ვიმსჯელოთ და ვიფიქროთ და სწორედ როდესაც საუბრობდი მასწავლებლების პრობლემაზე არის ზუსტად ეს, რომ სკოლებში არის საკმაოდ დიდი კლასები მაგალითად, არ არის საკმარისი რაოდენობის მასწავლებლები, არ არიან შესაბამისი უნარებით აღჭურვილი და არც мотиваცია გააჩნიათ შესაბამისი და არ მიდის ახალი მასწავლებლით განახლება. რაც შეეხება თვითონ ასე ვთქვათ ჩვენს მიერ დასმულ შეკითხვას, მოკლედ ასეთი პრინციპი არსებობს. ორი პრინციპი. და ეს განირჩევა სხვადასხვა ქვეყნების მიხედვით. პირველი ეს არის, როდესაც ბაზარი არეგულირებს ყველაფერს, თუმცა ესეც უხეშად, ასე ვთქვათ, უხეში გამიჯვნა. ანუ თვითონ ბაზარი გვაძლევს ჩვენ სიგნალებს იმის შესახებ, თუ რა პროფესია უნდა ავირჩიოთ. მაგალითად, თუ არის მოთხოვნა და როგორ განისაზღვრება მოთხოვნა ფასის მიხედვით, ხო? ანუ ფასი ამ შემთხვევაში არის ხელფასი. თუ არის მაღალი ხელფასები ინჟინრებისთვის, ეს არის ჩვენთვის мотиваცია, რომ ავირჩიოთ ეს პროფესია, ხო? მაგრამ სამწუხაროდ, როცა საუბარია უმაღლეს განათლებაზე, ხშირად არის აცდენა. ანუ ხშირად არის აცდენა და ხშირად მოთხოვნა და მიწოდება ერთმანეთს არ ემთხვევა და ამას განაპირობებს სხვადასხვა ფაქტორები და ეს არის საბაზრო ჩავარდნა. ანუ შეიძლება იყოს გარკვეულ ეტაპზე ძალიან დიდი მოთხოვნა ინჟინრებზე და ყველამ ჩავაბაროთ ჩვენ ინჟინერიაზე და ამის შედეგად უკვე 4 წლის შემდეგ, როდესაც დავამთავრებ, ჩვენი პროფესია აღარ იყოს მოთხოვნადი. ამის გამო ბევრ ქვეყანაში სახელმწიფო აყალიბებს დასაქმების პოლიტიკას და რა არის ეს დასაქმების პოლიტიკა? პირველ რიგში აღრიცხავს თუ რა პროფესიები არის მოთხოვნადი, აღრიცხავს კონკრეტულად ვინ არიან უმუშევრები და როდესაც ადამიანი ამთავრებს უმაღლეს განათლებას, თუ ის დარჩა უმუშევრად და თუ მან ვერ იპოვა შესაბამისი სამსახური, შემდეგ ხდება მისი გადამზადება და ახალი უნარებით აღჭურვა, რაშიც დიდ როლს თამაშობს სახელმწიფო. რაც შეეხება საქართველოში გვაქვს ზუსტად ესეთი რეალობა, როდესაც ჩვენ ფაქტიურად არ აქვს დასაქმების პოლიტიკა,
თუ აი ფინანსურად შევადარებთ, ხო? მაგალითად, ევროკავშირში დასაქმების პოლიტიკაზე იხარჯება დაახლოებით მთლიან შიდა პროდუქტის, ანუ მთლიანი ეკონომიკის 2%. და საქართველოში ამ მხრივ იხარჯება 0.7% მთლიანი ეკონომიკის, რაც არის საკმაოდ მცირე დანახარჯი. ამიტომაც ყავს ძალიან ბევრი რაოდენობით იურისტი, რომლებიც შემდეგ მუშაობს დისტრიბუტორად, ამიტომაც ყავს ძალიან ბევრი მაგალითად ეკონომისტი, რომელიც შემდეგ მუშაობს მაღაზიაში კონსულტანტად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? ეს არის ერთი კომპონენტი და მეორე პრობლემა, რომელზეც ასევე მინდა შევეხო, თუმცა ეს უკვე ძალიან შორს წაგვიყვანს, არის ის, რომ სამუშაო ადგილებიც არ იქნება სათანადო რაოდენობით და ამ მხრივ სახელმწიფოს არ გააჩნია შესაბამისი მოდი დასაქმება შემდგომ ბლოკში დაუბრუნდეთ. ცხადია, იქაც უნდა მოკლედ ვისაუბროთ ამ საკითხზე. მეგობრებო, რამდენად ხედავთ თქვენ, როგორც უნივერსიტეტის სტუდენტები ამ შემთხვევაში, იმის შესაძლებლობას, რომ ხვალ როდესაც დაამთავრებთ უნივერსიტეტს, გექნებათ შესაძლებლობა საკუთარი პროფესიით დაიწყოთ მუშაობა. და ხომ არ გიფიქრიათ რომელიმე თქვენგანს, რომ არასწორად აირჩიეთ აქედან გამომდინარე პროფესია. გისმენთ? მოგესალმებით, მაია ბიცინაშვილი, ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის საერთაშორისო ურთიერთობა დიპლომატის მაგისტრი. მე მინდა ვთქვა, რომ მე მაქვს, ანუ მეორე პროფესია ჩემთვის ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტში სწავლის პერიოდი. სკოლასთან დაკავშირებით რაც ითქვა, მე დამოუკიდებლად გადავწყვეტი და მქონდა ჩემი პირველი პროფესია, ანუ მომღერალი ვარ. და უკვე ღრმად ჩამოყალიბებულმა გადავწყვეტე, რომ ჩამებარებინა საერთაშორისო ურთიერთობა დიპლომატიაზე. ხშირად მანუ დამისვეს ძალიან ბევრმა კითხვა, ლექტორები, სტუდენტები, მეგობრები, ნათესავები, თუ რატო ავირჩიე ეს პროფესია? უბრალოდ მე მინდოდა. თქვენ შეკითხვას მინდა ვუპასუხო, რომ ეს არის, მე ვფიქრობ, ყველაზე ცუდი, როდესაც შენ ფიქრობ, რა თქმა უნდა, კარგია, როდესაც შენი პროფესიით საქმდები. მაგრამ რეალურად საქართველოს დღეს არ გვაძლევს იმის საშუალებას, თუნდაც ისე, რომ მე ვარ მუსიკის პედაგოგი, ვარ მომღერალი, ვიყო დასაქმებული და 100%-ით მოვახდინო ჩემი რეალიზება ამ თვალსაზრისით, მე ვფიქრობ, საერთაშორისო ურთიერთობა დიპლომატიას ამთავრებს ძალიან ბევრი სტუდენტი, არა მარტო ქართულ-ამერიკულ უნივერსიტეტში, არამედ ძალიან ბევრ უნივერსიტეტში. შესაბამისად, აი ამ კონკურენტულ გარემოში რამდენად ხედავთ შესაძლებლობას, რომ თქვენც იპოვოთ ადრე? რა თქმა უნდა არის. მე ვფიქრობ, რომ არის და ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია, იმაზე ყოველთვის უნდა იყოს ძლიერი. ყოველთვის უნდა ეძებო შენს თავში, რომ გამოიმუშაო ის უნარები, ეცადო რომ ქონდეს პირადად შენ პიროვნული ისეთი თვისებები, ვინც რომელი ადამიანიც ანუ შეძლებ რომ იდგე რაღაცა საფეხურით ზემოთ, რომ შეძლო დასაქმება. დიდი მადლობა. მე ვფიქრობთ, რომ არის საკმარისი ის, რომ თავად მოახერხო საკუთარი თავის განათლება იმისთვის, რომ შემდეგ შენივე სპეციალობით დასაქმდე. აქ მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, რა სპეციალობაში მუშაობ და რა სწავლობ, მაგრამ აი თქვენ რა სპეციალობაზე სწავლობთ? მე ფილოსოფიაზე, თუმცა ფილოსოფია ჩვენ ქვეყანაში საკმაოდ დაბალ დონეზეა ეს სპეციალობა. რა უნდა გააკეთოთ, რომ დაამთავროთ? მან ეს ალბათ უნივერსიტეტში უნდა იმუშაო, ან უნდა თარგმნო რაღაც ტექსტები, ალბათ ან თუ მაღალ დონის პროფესიონალი ხარ, უნდა გამოშენი აზრები, უნდა გამოაქვეყნო და გაყიდო წიგნები, ხო? ფილოსოფოსის ბედი ესაა ჩვენ ქვეყანაში. ხარა, მე რატო გეუბნებით, იცი ფილოსოფოსი პრინციპში განდეგილია. ხო, რა თქმა უნდა, უწევს მაგ არ გააჩნია ფილოსოფოსს, თუმცა აი მაგალითად მერაბ მამარდაშვილი. მამარდაშვილი საკუთარი ფილოსოფია ჰქონდა, ანუ არსებობს მაგალითად მარქსისტ ფილოსოფოსები მაგალითად პირიქით საზოგადოებას უკავშირდება და მის გარეშე არ არსებობს, ხო? ის იკვლევს საზოგადოებას და ჩართულია პროცესში. გააჩნია მიმდინარეობა გაქვს. თუმცა მოკლედ რო თქვა, ჩემს თავს რო გამოვიდე ჩემი თავიდან სხვა უფრო ფართოდ რო გავშალო. მე მგონია რომ ზოგადად შეუძლებელია მაინც ერთი ადამიანი, რამდენიც არ უნდა გინდოდეს, რაღაც საკუთარი ძალით მიაღწიო თუ არა გაქვს მაგალითად სისტემა განათლებაში თუნდაც მთელი ეკონომიკური პოლიტიკა თუ არ არის იმ დონეზე რომ მაგალითად თუ არ აქვს სახელმწიფო რო ფული ჩადოს განათლებაში საერთოდ მოიტანოს ფული ხო ნუ წამოიღოს აი სპეციალური გაატაროს ეკონომიკური პოლიტიკა შესაძლოა ამიტომ არ არის ეს განათლება ცალკე
ცალკე სფერო, ესაა მთელი სოციალური და ეკონომიკური და პოლიტიკური საკითხი. ამის თქმა მინდოდა. დიახ, დიდი მადლობა. თქვენ მოგესალმებით, შოთა გედენიძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის მაგისტრანტი. ხვალ რომ ვამთავრებდე, თქვათ უნივერსიტეტს და შემეძლოს სამუშაოს მოძიება. მე ვფიქრობ, რომ ჩემი პროფესიით ძალიან გამიჭირდება დასაქმება მრავალი მიზეზის გამო. პირველ რიგში იმის გამო, რომ არჩევანი, რომელიც მე გავაკეთე, ვფიქრობ, რომ ყოფილიყო ქვეყანაში იმის საშუალება, რომ პროფესიული სასწავლებლები ყოფილიყო იმ დონეზე, რომ მე შემძლებოდა სპეციალიზებული განათლება მიიღო გარკვეულ დარგებში. მე შეიძლებოდა სხვა კუთხით წავსულიყავი, სადაც დღევანდელ მოთხოვნას ბაზარზე უფრო მეტად დავაკმაყოფილებდი, ვიდრე დღეს ჩემი პროფესიით დავაკმაყოფილებ. მეორე უკიდურესობა ის არის, რომ მე თუნდაც საჯარო სამსახურის საიტზე დასაქმების საიტზე რომ შევიდე, ისეთი მოთხოვნები იქნება წარდგენილი, რომ გამოცდილება შეიძლება 5 წლიანი, 6 წლიანი და მაქსიმუმ შეიძლება სტაჟიორად ამიყვანონ. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემაა, როდესაც ადეკვატურად არ ხდება მოთხოვნები და ვფიქრობ, რომ უნდა მოხდეს ქვეყანაში პროფესიული სასწავლებლების განვითარება და არ უნდა მოხდეს სახელმწიფოს მიერ ტექნიკური უნივერსიტეტების დაბლოკვა, რომელიც შეიძლებოდა მომხდარიყო და აშენებულიყო თუნდაც ბათუმში და განვითარებულიყო ამ ხრივ სახელმწიფო და პროფესიული სასწავლებლები სწორედ იმის საშუალებას იძლევა, რომ ქვეყანაში გაჩნდეს თუნდაც მრეწველობა, ეკონომიკა განვითარდეს და სწორედ ასეთ სასწავლებლებს შეუძლიათ მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანონ ქვეყნის წინსვლასა და განვითარებაში. დიდი მადლობა, მათე. მე მინდა კიდე პატარა კომენტარი გავაკეთო უმაღლეს განათლებასთან დაკავშირებით. როცა ჩვენ საუბრობთ უმაღლეს განათლებაზე, პრინციპში ამაზე საუბრისას ყოველთვის გვაქვს ბმა შრომის ბაზართან, ხო, რა არის მოთხოვნა, რა პროფესიებზეა მოთხოვნა და როგორია ბმა უმაღლეს განათლებასა და შრომის ბაზარს შორის. თუმცა ამაზე საუბრისას ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ უმაღლესი განათლების სკერა, როგორც საუნივერსიტეტო ცოდნა, როგორც ასეთი ეს არ არის საბაზრო მხოლოდ საბაზრო პროდუქტი. სადაც აბარებენ იმიტომ და იღებ ამ განათლებას იმიტომ, რომ აუცილებლად შრომის ბაზარზე არსებულ მოთხოვნებს აკმაყოფილებდი. არამედ საუნივერსიტეტო განათლება უფრო მეტია ვიდრე საბაზრო პროდუქტი, ხო? მაგალითად ადამიანმა ახსენა რომ ფილოსოფიას სწავლობს, ვიღაცა თქვა სხვა სპეციალობაზეა. ეს არის ცოდნის სივრცე, რომელიც აუცილებელია და უნდა არსებობდეს იმიტომ, მიუხედავად ამისა, ბაზარზე არის ამ კონკრეტულ მომენტში ბაზარზე არის თუ არა მოთხოვნა, რომ საზოგადოება განვითარდეს. იმიტომ რომ თუ მაგალითად საუნივერსიტეტო განათლების ლოგიკა დაეფუძნა როგორც საბაზრო პროდუქტს, როგორც ცოდნას, როგორც საბაზრო პროდუქტს. ამ შემთხვევაში რა ისტორიულ მომენტშიც ეხა საქართველოს იმყოფება, რომ შევიდეთ მაგათ ჯობს ჯიზე, რა ტიპის მოთხოვნებია, ხო? ეს შეიძლება გათვალისწინებული იქნას პროფესიულ სასწავლებელთან მიმართებაში, რომელსაც უნდა დააკმაყოფილოს ბაზარზე არსებული პროფესიების მოთხოვნა. თუმცა უნივერსიტეტთან მიმართებაში ჩვენ ცოტა სხვა ტიპის მოთხოვნილებები და პრეტენზიები უნდა გაგვაჩნდეს, იმიტომ რომ არა თუ მაგალითად განათლების სისტემა უმაღლეს განათლების კომპონენტში მთლიანად განისაზღვრება ბაზარზე არსებული მოთხოვნით, ჩვენ პრინციპში დღეს უნივერსიტეტები არ გვჭირდება. რას ნიშნავს? რას ნიშნავს იმას, რომ ვეღარ განვითარდებით, ხომ? ანუ ეს არის არასაბაზრო პროდუქტი, რომელიც აუცილებელია, იმიტომ რომ საზოგადოება განვითარდეს. რომ თქვა დამოუკიდებლობა შევინარჩუნოთ და როგორც ერი, როგორც საზოგადოება წინ წავიდეთ. კარგი, მათე. მადლობა. პასაჟი პრინციპში იქით წავიდა, რომ რამდენად საბოლოო ჯამში ჩვენ ვსწავლობთ, ჩვენ ვიღებთ გარკვეულ განათლებას, მაგრამ ამდენად შემდეგ ის დასაქმების სივრცე, ის დასაქმების ბაზარი პასუხობს იმ რეალობას, რომელიც იქნება საგანმანათლებლო სინამდვილეში, ხო? მოდი ასე შევხედოთ საკითხს, ხო? ეკონომიკის საკმაოდ მცირე სპექტრის განვითარების სტრატეგიას გვთავაზობენ სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფები, იქნება ეს თუ სახელმწიფო და ასე შემდეგ, ხო? ძირითადი მაჩვენებლები მიდის სოფლის მეურნეობაზე, მიდის თქვათ ტურიზმის განვითარებაზე და ასე შემდეგ, ხო? ანუ რაღაცა იმგვარი ტიპის განვითარების, ეკონომიკის განვითარებაზე საუბარი არ მიდის, რომელსაც მართლაც, რასაც მათი ამბობდა, სჭირდება საუნივერსიტეტო ცოდნა და საუნივერსიტეტო განვითარება, ხო? და შესაბამისად, როგორ ფიქრობთ აი თქვენ, წეგან გინდოდა დასაქმების საკითხზე საუბარი. ამდენად ადეკვატურია ის თქვა დასაქმების პოლიტიკა, ის ეკონომიკური მოცემულობა იმ რეალობისა, რომელსაც ქვია საუნივერსიტეტო განათლება.
და საბოლოო ჯამში სად უნდა წავიდეს ეს ადამიანები, რომლებიც დაამთავრებენ იგივე იურიდიულ ფაკულტეტს, იგივე თქვათ ეკონომიკას, იგივე არ ვიცი თქვათ ისტორიის ფაკულტეტს და ასე შემდეგ, პერსპექტივა რა არის? გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, ლევან ჯანგულაშვილი, მაგისტრატურის სამართლის ფაკულტეტის პირველი კურსის სტუდენტი, წინასწინ წერტის სახელობის სამეცნიერო საზოგადოების წევრი. მე შევეცდები, რომ რამდენიმე პრობლემა ამ კუთხით ჩამოაყალიბო, რაც დღევანდელ საზოგადოებაში ახალგაზრდებს განსაკუთრებით აქვთ. პირველი ის, რომ ოფიციალური მონაცემებით ახალგაზრდების, ქართველი ახალგაზრდების 27%-ზე მეტი არის დაუსაქმებელი. ეს 30 იყოს, ეს უარესი არის, უკეთესი მithქვამს. მეორე, ის რომ პოზიტიურად ვარ განწყობილი. აჩუქეთ სტატისტიკის სამსახურს. პოზიტიურად ვარ განწყობილი. მეორე გარემოება ის რომ არაპროფესიული კუთხით ძალიან ბევრი ადამიანი არის დასაქმებული ახალგაზრდებში, იგივე ჩემი კურსელები მაგალითად და შემდგომ ასეთ რეალობას აწყდებიან, იგივე შრომით ბაზარზე რაც თქვენ ახსენეთ. როდესაც თქვენ გადაავლებთ თვალს ვაკანსიებს, იგივე იურიდიული კუთხით მე ვიცი ეს სფერო და შესაბამისად შემიძლია რომ ამაზე ვიმსჯელო. 3-4 წლის პრაქტიკას თხოვენ ახალგაზრდა 22 წლის სტუდენტებს, მაშინ როდესაც ისინი იძულებულები არიან, რომ პარალელურად სხვა პროფესიითაც იმუშაონ და შესაბამისად მათ ეკარგებათ შანსი, რომ კონკურენცია გაუწიონ სხვა ისე სტუდენტებს, რომლებიც მანამდე გადიოდნენ სტაჟირების სახით პრაქტიკას. ასევე აღინიშნოს, რომ მინიმალური ხელფასი არ არის განსაზღვრული საკანონმდებლო დონეზე. ეს ძალიან დიდი პრობლემატიკა არის და სამწუხაროდ ამაზე არავინ არ საუბრობს. მაგალითად, იგივე ჩემი კურსელები, რომლებიც რეგიონებიდან არიან ჩამოსულები, ისინი სრულ განაკვეთზე 150 ლარს იღებენ თვეში და 200 ლარს იღებენ მაშინ, როდესაც მათი ბინისქირა გაცილებით უფრო მაღალი არის ყოველთვიურად, ვიდრე მათი შემოსავალი. ასევე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ იგივე ჩემი მეგობრებიც სწორედ დაუსაქმებლობის გამო უცხოეთში წავიდნენ რამდენიმე და გული შემტკივა იმაზე, რომ ახალგაზრდები, ნიჭი, ქართული ნიჭი მიდის უცხოეთში, იქ ხდება მათი შესაძლებლობების დაბანდება და ქართული საქართველოს ისინი რეალურად მოაკლდება და ეს ძალიან დიდი ტკივილი არის. ასევე ძალიან მინდა რომ ერთ საკითხზე გავამახვილო ყურადღება, არ არის დაფასებული რამ, იცით რომ თუ კი სტუდენტი წითელ დიპლომზე ამთავრებს უნივერსიტეტს, მე მაგალითად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი დავამთავრე წითელ დიპლომზე, ამას იმიტომ არ ვამბობ, რომ მე დავამთავრე და რაც არა. უბრალოდ ვამბობ იმას, რომ ბაზარი საერთოდ არ არის დაინტერესებული იმით, რა ბაგაჟით დაამთავრე უნივერსიტეტი, რა მოსწრება ჰქონდა. არავინ არ კითხულობს ამას და ეს ძალიან დიდი პრობლემა არის ასევე დღესდღეობით და ასევე უნდა აღინიშნოს ის, რომ შრომითი კანონმდებლობის კუთხით ძალიან კარგი იქნება თუ კი ახალგაზრდებს იგივე საკანონმდებლო დონეზე რაიმე ახალისებას მისცემს სახელმწიფო კომპანიებს, იგივე კერძო კომპანიებს, რომ მოხდეს იგივე დასაქმება ხელფასიანი სტაჟირებების კუთხით სხვადასხვა 2-3 წლის წინ შეუძლებელი იყო ჩემს პროფესიაში ყოველ შემთხვევაში ვინმე ნაცნობის გარეშე რომ გეპოვა რაიმე ნორმალურ კომპანიაში სტაჟირება და მე ძალიან ბევრს ვწვალობდი ღვთისწყალობით მეხმარებოდნენ სხვადასხვა ლექტორები, რომლებიც ხედავდნენ იგივე პრაქტიკოსები, რომ რაღაც დაუშვათ მე შემიძლია შემეგობრ შეიძლება და მივყავდით და იქ პრაქტიკებს და სტაჟირებს გავდივდით. ეხლა სხვადასხვა სახელმწიფო ძალიან მაგარი რეფორმები გაატარა იმ კუთხით, რომ სტაჟირების კუთხით უკვე შეგვიძლია გავიაროთ სტაჟირები, მაგრამ პრობლემა ისიც რაში არის, რომ ხელფასიანი არ არის ეს სტაჟირება და ამ კუთხითაც უნდა მოხდეს საკანონმდებლო დონეზე მოწესრიგება და სხვადასხვა აქ ახსენეს, რომ ახალგაზრდები ქართული საზოგადოება არის არმაციო. მე გული მტკივა, რომ ამას ამბობენ და იცით რატო? როდესაც ახალგაზრდა, რომელიც 25 წლამდე სტაჟირებაზე სრული განაკვეთით მუშაობს და მას ხელფასი არ გააჩნია და ოჯახი შექმნაზე საერთოდ ფიქრიც კი ზედმეტი არის, იმიტომ რომ მას მატერიალური შემოსავლები არ აქვს და ჯიბეში ფული არ უდევს, გონი იმას ზარმაცია არ უნდა დაუძახოთ. ზარმაცია არ უნდა დაუძახოთ საქართველოს მოსახლეობას, რომელიც მონღოლების შემოსევებს გადაურჩა, რომელიც შაჰაბას გადაურჩა და საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ გადაურჩა. ესეც არის ჩვენ ისტორიულად გადაურჩით ამდენ გამოწვევებს და ზარმაცი ვერ იქნება ქართული ადამიანი. დიდი მადლობა, თქვენ გისმენთ უკან გადააწოდეთ გოგონას მიკროფონი თუ შეიძლება. გისმენთ. მოგესალმებით, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ანა მუმლაძე. რეალურად დღესდღეობით თვალი უნდა გავუსწოროთ იმ ასე ვთქვათ მწარე რეალობას რაც გვაქვს, რომ ჩვენს ქვეყანაში განათლების დონე არის ძალიან დაბალი. ამის საპირწონედ უნივერსიტეტებში ბავშვების კონცენტრაცია არის საკმაოდ დიდი. საბოლოო ჯამში თქვენმა კოლეგამ როგორც თქვა, ვიღებთ იმას, რომ კონკრეტულ სფეროებში ხდება კონკრეტული ასე ვთქვათ პიროვნებების ზედმეტი კონცენტრირება და შრომითი ბაზარი ვერ უზრუნველყოფს მათ დასაქმებას. როგორც თქვენმა კოლეგამ ახსენა, ძალიან მნიშვნელოვანია ასევე პროფესიულ განათლებას მიექცეს ძალიან ყურად
ყურადღება. რაც პირველ რიგში სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს. ამის ძალიან კარგი მაგალითი არის გერმანია, რომელიც ანუ ამ სფეროში საკმაოდ ასე ვთქვათ, ჭიპმოჭრილია, ასე რომ ვთქვათ. შესაბამისად, ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამ პროფესიულ განათლებას დაეთმოს დიდი ყურადღება, ვინაიდან შრომითი ბაზარი უბრალოდ ვერ იტევს აი ამდენ კონკრეტულ, ასე ვთქვათ, სპეციალისტებს რაღაც სფეროში. პროფესიული განათლება გვჭირდება. აუცილებლად ამ თემაზე სანამ გავაკეთებ აქცენტს, გეტყვით იმას, რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ადგილობრივ ეკონომიკურ განვითარებაზე, უпростоრად სახელმწიფოში ეკონომიკის განვითარებაზე, პირველ რიგში აქცენტი უნდა გავაკეთოთ ადგილობრივ თვითმმართველობებზე და რეგიონულ პოლიტიკაზე, სწორედ ამ მიმართულებით. ამ მიმართულებით დღეს ჩვენ გვაქვს საკმაოდ მძიმე სიტუაცია და რომ გავაანალიზოთ კონკრეტულად ეს მიმართულება, პოლიტიკური დეცენტრალიზაციის თვალსაზრისით გადაიდგა საკმაოდ კარგი ნაბიჯები იგივე 2014 წელს, როდესაც მუნიციპალიტეტებში მერების პირდაპირ წესით არჩევა შემოვიდა, რაც უპრეცედენტო შემთხვევა იყო საქართველოში, თუმცა ამას შემდეგი ნაბიჯები არ მოჰყვა. კონკრეტულად საუბარი მაქვს ფისკალურ დეცენტრალიზაციაზე და ეკონომიკურ დეცენტრალიზაციაზე, როდესაც მუნიციპალიტეტებს არ აქვს საშუალება, თუნდაც განახორციელონ იმგვარი პროექტები, რომლებიც ხელს შეუწყობს ადგილებზე, თუნდაც ახალგაზრდების დასაქმებას, ვინაიდან ამ პროგრამების განხორციელებას სჭირდება საკმაო ფინანსები. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ სწორედ სახელმწიფოში ეკონომიკის განვითარებაზე, პირველ შემთხვევაში უნდა ჩავიდეთ რეგიონულ დონეებზე, ადგილობრივი თვითმმართველობის დონეებზე და მაქსიმალურად უნდა უზრუნველყოთ ის, რომ მუნიციპალიტეტებს ჰქონდეთ რეალური ბერკეტები იმისათვის, რომ შეძლოთ ზუსტად ეკონომიკის მიმართულებით რეალური პროექტების განხორციელება სწორედ ადგილობრივი მოსახლეობის კეთილდღეობის მიზნით. კარგი, დიდი მადლობა. თქვენ გისმენთ. მოგესალმებით. მე ვარ მარიამ ჯიქია, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი, სამაგისტრო პროგრამის პირველი კურსის სტუდენტი. მე დასაქმების ნაწილით დავიწყებ, იმიტომ რომ მით უმეტეს სახელმწიფოს კონტექსტში. მე არ მესმის, რატომ გგონია სახელმწიფო მხსნელი ამ ნაწილში, იმიტომ რომ უფრო დიდი უთანასწორობა შეიძლება შეიქმნას, რადგან ანუ სახელმწიფო თავის თავში არჩევს კონკრეტულ ჯგუფს მაინც დასაქმების ნაწილში და ჩვენ არ ვიცით, ვის გაუმართლებს და ვინ მოხდება საჯარო სამსახურში. თუნდაც ძალიან მარტივი მაგალითი იმისა, რომ მე ვსწავლობ სამართალზე, ჩემთან უნივერსიტეტში და დარწმუნებული ვარ სხვა უნივერსიტეტებში ცხადდება სტაჟირება საჯარო უწყებებში. აი არასდროს არ გვიფიქრია იმაზე, რომ საჯარო უწყებები გვასწავლიან, გავდივართ სტაჟირებებს 6 თვე, 3 თვე, რამდენს იტოვებენ თავისთან სამსახურში. მიუხედავად იმისა, რომ ენდობიან, ასწავლიან, რამდენი რჩება იქ. ანუ ყოველთვის არის დიდი შანსი, როდესაც სახელმწიფო გასაქმებს, რომ შეიძლება ნეპოტიზმის პრობლემა ქონდეს სახეზე და აქედან გამომდინარე ყოველთვის მგონია რომ ეს საკითხი არის სადავო, რამდენად უნდა ვენდოთ სახელმწიფოს ამ ნაწილში. ანუ ისე უთანასწორო პირობებში აღმოჩნდებით. გამიმართლებს მე თუ გამომართლებს სხვას, ანუ ვის მიანიჭებს პრივილეგიას ამ ნაწილში. და ისევ ვფიქრობ რომ კონკურენცია შეიძლება იყოს გამოსავალი და ამ მიმართულებით იქნება მუშაობა ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი. იცით რამე გითხოთ, კონკურენციაში რას გულისხმობთ? კონკურენციაში, მიუხედავად იმისა, რომ მე იურიდიულ ფაკულტეტზე ვსწავლობ, ამ ეტაპზე ვარ დასაქმებული და მიუხედავად იმისა, რომ ყავს მეგობრები სამართალზე. თქვენი სპეციალობით იურისტი. დიახ. მიუხედავად იმისა, რომ ყავს მეგობრები, რომლებიც არ არიან დასაქმებულნი, ანუ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ვინმე ხსნელს უნდა ველოდოთ, ანუ ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ გაუწიოთ სხვას კონკურენცია, ვიმუშაოთ ამაზე. ცხადი არის სახელმწიფო პროგრამები, რომელიც ამაში დაგატრენინგებს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ მე არ მჯერა ყოველ შემთხვევაში იმ დასაქმების პირობებით, რაც დღეს გვაქვს. კარგით, მათე. თქვენთან მოვიდეთ. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი თემები შევიხეთ და რაღაცნაირად ეს თემები ერთმანეთთან ძალიან დიდ კავშირშია და დიდი ბმარი და ეს ყველაფერი ერთმანეთთან დაუკავშიროთ, რაღაც ანალიტიკურ ჩარჩოში მოვაქციოთ ეს ყველა პრობლემები. ხო, ჩვენ ვისაუბრეთ მაგალითად დემოკრატიულ პრაქტიკაზე, ხო, ვისაუბრეთ ღარი პოლიტიკურ კულტურაზე, ასევე ვისაუბრეთ სკოლის სისტემაზე, უმაღლეს განათლებაზე, თუმცა როცა ამ პრობლემებზე ვსაუბრობთ, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ მთავარი რაღაცა. რა არის ბაზისი ამ პრობლემების, როგორც განათლების სისტემაში, ისე ეკონომიკის სტრუქტურაში, ხო? რომელზეც ასევე ჩვენ შევეხეთ. ეს არის ის, რომ ჩვენ ვართ დეინდუსტრიალიზებული საზოგადოება, სადაც შრომის ბაზარი არის დაბალპროდუქტიული და დაბალტექნოლოგიური, ხო? როცა ჩვენ ვსაუბრობთ უმაღლეს განათლებაზე და იქ არსებულ ცოდნის წარმოების პროცესზე, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ უმაღლესი განათლება ეს არის ინდუსტრიალიზებული საზოგადოების სივრცე, უმაღლესი საუნივერსიტეტო განათლება საჭიროა ისეთ საზოგადოებებში, სადაც არის ისეთი ეკონომიკური სტრუქტურა, სადაც იქმნება მეტი დამატებითი ღირებულება. მაგრამ
თუ ჩვენ გავითვალისწინებთ ჩვენ კონტექსტს, როდესაც ამ პოსტსაბჭოთა ტრანზიციის პერიოდში ამ დაუმთავრებელ თავგადასავალს როგორც ბაქარმა უწოდა, სამომეწონა, რა მოხდა დეინდუსტრიალიზაცია, ჩვენ დავკარგეთ ცოდნის სივრცეები. ჩვენ დავკარგეთ ეკონომიკის სფეროები, რომელსაც აღარ ჭირდება გარკვეული ცოდნები, ხო? შესაბამისად, შრომის ბაზარმა ეს ცოდნები და მოთხოვნა ამ ცოდნებზე მოიშორა, ხო? და შესაბამისად, გამოსავალი აქედან რა არის? გამოსავალი არის ის, რომ საზოგადოებამ, განსაკუთრებით ამ შემთხვევაში სახელმწიფომ, მეტი პასუხისმგებლობა უნდა აიღოს ეკონომიკის დივერსიფიკაციისკენ, რომელმაც უნდა გააჩინოს მოთხოვნა ხვალ რო შევალთ ჯობჯიზე, გაჩნდეს მოთხოვნა უფრო მაღალ ცოდნატევად სამსახურებზე, ხო? და ეგ რასთან არის ხა კავშირში? შრომის ბაზარი, განათლების სისტემა, ხო? არსებობს ორი ტიპის პრობლემა შრომის ბაზარზე, ეს უმუშევრობასთან დაკავშირებით. ეს არის სტრუქტურული უმუშევრობა, ძალიან ბევრი ვისაუბრეთ დღეს, რომ მაგალითად ერთ სიტყვაში შრომის ბაზარი, მაგრამ ეს უნივერსიტეტები და პროფესიული სასწავლებლები ამ ცოდნას იმავე ხარისხის კვალიფიკაციით ვერ უზრუნველყოფენ, ხო? თუმცა ჩვენ რაც არ უნდა მოვამზადოთ ზუსტად იმ ხარისხის და იმ კვალიფიკაციის სტუდენტები, ან მოქალაქეები უნივერსიტეტებში და პროფესიულ სასწავლებელში, რასაც ითხოვს დღეს შრომის ბაზარი, ანუ ერთგვარად ეს სტრუქტურული დისბალანსი განათლებასა და ეკონომიკას შორის გამოვასწოროთ, ჩვენ ვერ უზრუნველყოფთ ამ მოცემულობით უმუშევრობის რადიკალურად შემცირებას. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მეორე მთავარი პრობლემა უმუშევრობასთან დაკავშირებით, ეს არის ციკლური უმუშევრობა, რაც გამომდინარეობს ეკონომიკის სტრუქტურიდან. ბაზარი ვერ ქმნის საჭირო რაოდენობის სამუშაო ადგილებს და ეს რომ რადიკალურად გამოსწორდეს, ეკონომიკის სტრუქტურა უნდა შეიცვალოს. შესაბამისად, აქ შემოდის სახელმწიფოს როლი, რომელმაც უნდა მოახდინოს ეკონომიკის დივერსიფიცირება იმ კუთხით, რომ ეკონომიკა გახდეს ორიენტირებული უფრო მაღალ ტექნოლოგიური და ცოდნატევადი დარგების შექმნისკენ, რომელმაც ასევე უნივერსიტეტზე უნდა გააჩინოს მოთხოვნა. ერთი წუთით თქვენ ბრძანეთ და შემდეგ შეჯამებისკენ უნდა წავიდეთ. მოგცემთ კითხვის დასმის საშუალებას აუცილებლად. ესე იგი ძალიან მცირე რამის დავამატებ განათლების თაობაზე. ჩვენ მეგობარმა ძალიან სწორად აღნიშნა, რომ როცა ვსაუბრობთ ასე ვთქვათ, თუნდაც განათლებაზე, თუნდაც დასაქმებაზე, უნდა ვეძიოთ რა არის ის ფუნდამენტური საბაზისო პრობლემები, რომელიც ამ კუთხით არსებობს, ხო? ჩემი აზრით, განათლებაში დღეს არსებობს ორი ფუნდამენტური პრობლემა. ეს არის პირველი ის, რომ აი წითელ დიპლომებზე საუბრობდით, ხო და მე ყავს ძალიან ბევრი წითელ დიპლომიანი ნანახი, რომელმაც თავის საქმეში არაფერი არ იცის, იმიტომ რომ პრაქტიკული განათლება საერთოდ არ აქვს და რაც ყველაზე მთავარია, ანალიტიკური უნარჩვევები საერთოდ არ აქვს და არ შეუძლია პროცესის ანალიზი გააკეთოს და ვფიქრობ, ეს არის დღევანდელ განათლებაში ის ყველაზე დიდი პრობლემა, რომელმაც თუნდაც იქამდე მიგვიყვანა, რომ დღეს ვზივართ აქ სტუდენტები 21 საუკუნეში 2018 წელია და ვსაუბრობთ იმაზე, საბჭოთა კავშირი ხო არ ჯობია დღევანდელ საქართველოს და ვფიქრობ, რომ ეს არის იმ განათლების შედეგი, რომელიც დღეს არსებობს სახელმწიფოში. აუცილებელია, მხოლოდ ძალიან ცოტას დავამატებ, რომ აუცილებელია შეიქმნას საზოგადოებრივი პლატფორმები ახალგაზრდებისთვის, რათა მათ მოახდინონ საკუთარი თავის რეალიზაცია, იმიტომ რომ დღეს რაზეც ვსაუბრობთ იმაზე, რომ თქვათ მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა ეკონომიკური განვითარება მარტო ეს არ არის რა. საუბარი აქ არის იმაზე, რომ პრაქტიკულად მეცნიერება საქართველოში კვდება და განათლების უმაღლესი საფეხური არის სწორედ ეს და აი ამ კუთხითაც თუ კი ვიმუშაობ და თუ კი ექნებათ ქართულ ახალგაზრდებს საშუალება საკუთარი თავის რეალიზაცია მოახდინონ, ეს იქნება ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა. მეგობრებო, ბოლო კითხვა უნდა დავსვა. ჩვენი ინტერაქტივი ასე გამოიყურებდა, აპირებთ თუ არა 28 ნოემბერის არჩევნებზე მისვლას. 85%-მა თქვა, რომ ის აპირებს. უცხადი ხა ვერ ვიტყვით ეს, თქვათ, ამდენად აისახება ყველაზე, ამდენად ასეთი იქნება აქტივობა მეორე ტურთან მიმართებაში, ეს ხოლო ჩვენი მაყურებლის პასუხია, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი მაყურებლების პასუხია. მე მინდა თქვენ გკითხოთ, თქვენ თუ აპირებთ მეორე ტურში მონაწილეობას, თუ აპირებთ რომ მიხვიდეთ. ერთი რამ მინდა, როგორ ფიქრობთ? რითი იქნება თქვენი არჩევანი განპირობებული მეორე ტურში? იმ პრობლემატიკის პერსპექტივით, რომელზეც დღეს ვისაუბრეთ, თუ სხვა რამე ამოცანა გაქვთ და სხვა რამემ გადაწყვიტა ის, რომ თქვენ მიხვიდეთ არჩევნებზე, აი თქვენ თუ შეიძლება. რამდენი ზარი შემოვიდა, შეგვიძლია ვთქვათ? ნუ 1000 ზარზე მეტია დაახლოებით, 1200 რაღაც. მოგესალმებით. მე ვარ ცოტნე ცირდაო, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის სტუდენტი. და მე ვფიქრობ, რომ არჩევნებზე უნდა მივიდეთ ყველა და გამოვხატოთ და დავაფიქსიროთ და მოვიხადოთ ჩვენი მოქალაქეობრივი ვალე. ეს გასაგებია, მაგრამ ის პრობლემები, რაზეც დღეს ვისაუბრეთ, ეს საწავა ამ არჩევნების შემდეგ.
ანუ ეს პრობლემები შეიძლება დარჩეს იგივე, მაგრამ თავარიც არის ის, რომ ჩვენ მოვინდომოთ ამ ყველაფრის შეცვლა. ნიჰილიზმი არის ის, რასაც რისიც ყველაზე მეტად უნდა ეშინოდეს სახელმწიფოს და რომელსაც ყველაზე მეტად უნდა ერიდებოდეს. და აქედან გამომდინარე, მოქალაქეებმა უბრალოდ შეიძლება ცუდ სიტუაციაში მყოფმა მოქალაქეებმაც უნდა მივიღოთ რაღაცა ოპტიმალური გადაწყვეტილება, ვინაიდან ეს არის მაინც ყველა სიტუაციაში საჭირო, რადგან შორიდან ყურება არის ყველაზე მარტივი, შეუძლია ყველას. და ჩვენ როდესაც ვუყურებთ შორიდან, მე აღარ შეგვიძლია სხვას ვუთხრათ, რომ აი შენი არჩეული რაღაცა პოლიტიკური ძალა რას აკეთებს, იმიტომ რომ ჩვენ ამისთვის არაფერი არ გავიკეთებია. ამიტომ უნდა ავიღოთ პასუხისმგებლობა და უნდა შევეცადოთ ნაწილობრივ მაინც რომ სიტუაცია შეიცვალოს ქვეყანაში. მოგესალმებით. იოანე ლაშხი, საქართველოს საზოგადოებრივი საქმეთა ინსტიტუტის ადგილობრივი თვითმმართველობის მაგისტრატურის მეორე კურსის სტუდენტი. არჩევნებზე აუცილებლად უნდა მივიდეს თითოეული მოქალაქე, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მოქალაქეობრივი ვალი. ის თემატიკა, რაზეც დღეს ჩვენ ვისაუბრეთ, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისათვის, განათლებას, დემოკრატიას, თავისუფლებას და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაფერი არის შედარებითი. თუ ჩვენ შევადარებთ ბოლო რამდენიმე წელს, ჩვენ შეგვიძლია ნათლად ვთქვათ ის, რომ დღეს ქვეყანაში დემოკრატიული პროცესები ბევრად გაუმჯობესებულია, ვიდრე იყო. დღეს არჩევნები ბევრად თავისუფალ გარემოში და მშვიდ გარემოში ტარდება, ვიდრე ადრე ტარდებოდა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა მივიდეთ არჩევნებზე და მით უმეტეს ჩვენ ახალგაზრდები ვართ, ძალიან სერიოზული ძალა ქვეყნისა, აუცილებლად უნდა მივიდეთ არჩევნებზე და დავაფიქსიროთ ჩვენი მთავარი აზრი. ჩვენ ვართ ყველანი მოწოდებული იმისთვის, რომ ჩვენ ჯანსაღ მომავალზე ვიზრუნოთ. ჩვენ ჯანსაღ მომავალში აუცილებლად ჩვენი წვლილი უნდა შევიტანოთ. ჩვენ აღარ უნდა დავუბრუნდეთ წარსულში, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს წარსული. გისმენთ თქვენ მაგ მიკროფონით დიახ. მოგესალმებით. მე გახლავართ ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტის სტუდენტი. შემდეგ კითხვაზე პასუხი თუ მივიდეთ უნდა თუ არა ამ არჩევნებზე, მე ვიტყოდი შემდეგნაირად. თანაირად დავსვავდი ამ კითხვას, არა მიხვიდეთ თუ არა, გასაგებია რომ მიხვიდეთ. აი ამ კითხვის ის პრობლემები, რაც ჩვენ დავსახეთ დღეს, ისინი სად მიდის არჩევნების შემდეგ? ჩემი აზრით, თალსახია ეს, რომ ყველა უნდა მივიდეს არჩევნებზე და დააფიქსიროს საკუთარი მოქალაქეობრივი ვალი. ანუ ის, რომ ეს ასე ვთქვათ, აკადემიური ცოდნა და აკადემიური საუბარი, რაც დღეს წარიმართა, აი უფრო პრაქტიკულ სივრცეში, რომ ასე ვთქვათ, გადავიდეს, აუცილებელია, რომ თითოეულმა პიროვნებამ დააფიქსიროს მოქალაქეობრივი ვალი, რადგან ის პრობლემები თუნდაც განათლების სისტემაში, დასაქმების სისტემაში, მე ვთვლი, რომ ანუ ეს საკითხი უფრო არის დროის ფაქტორი არის ამ შემთხვევაში გამსაზღვრელი და სამომავლო პერსპექტივა არის იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება თითოეულ საკითხთან მიმართებაში კონკრეტული პრობლემების აღმოფხვრა, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ თუ თითოეული პიროვნება იმ აზრით იქნება მოტივირებული, რომ მისი ძალა არის, ესე ვთქვათ, თანაბარ მნიშვნელოვანი თითოეული საქართველოს მოქალაქისა, ეს იქნება მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი. ანუ მეორე საკითხია ის, რამდენად ჩვენ გვსურს კონკრეტული შედეგის დადგომა და რამდენად მიგვაჩნია ეს შედეგი, თქვათ, რაღაც მოთხოვნების დამაკმაყოფილებელ ფაქტორად. მაგრამ მე ვთვლი, რომ არა მხოლოდ სტუდენტები, არამედ ნებისმიერი მასა საზოგადოებისა უნდა იყოს მაქსიმალურად ჩართული კონკრეტულ პროცესში. ვიხდი ფორმატი აღარ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ წინა კითხვას დაუბრუნდე, ასე რომ კონკრეტულ კითხვას უპასუხებ. ჩემი აზრით, დღევანდელი ჩვენი საუბარი, როგორც ეს ამ პრობლემების განხილვა, არჩევნების მერე ისევ დაბრუნდება საწყის მდგომარეობაში, ისევ იგივე სიტუაცია იქნება, იმიტომ რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, არჩევნები დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე პროცესები კეთდება არჩევნებს შორის და არა არჩევნების შემდეგ. ხედავთ, რომ ამ არჩევნებზე, არ ვიცი, ნებისმიერი თქვენგან ამ არჩევნებზე ეს პრობლემატიკა იყო განხილული და გააზრებული. მიუხედავად იმისა, რომ საპრეზიდენტო მანდატი ამ პრობლემების მოგვარებას არ ითვალისწინებს, ცხადია, გასაგებია, თუმცა არჩევნები, ის არჩევნები, რომელიც დღეს ჩვენთან ტარდება, ბევრ სხვა რამეს არ ითვალისწინებს, რომელიც საპრეზიდენტო კანდიდატებმა შემოგთავაზეს. ამ შემთხვევაში ხო, ზუსტად ეგ არის პრობლემა, რომ დღეს პრეზიდენტობის კანდიდატები კვირდებიან იმას, რომ პენსიები გაიზრდება. მიუხედავად იმისა, რომ ეს პრეზიდენტის უფლებამოსილება ნამდვილად არ არის ამ შემთხვევაში, მაგრამ თუ კონკრეტულ საკითხებამდე დავალთ, ძირითად აქცენტებს
მაინც ძირითადი პოლიტიკური ძალები არ აკეთებენ იმაზე, რომ დღეს ჩვენი დასაქმების პრობლემა არის შემდეგნაირი, რომ რაზეც უკვე ვისაუბრეთ დღეს. ისინი არ აკეთებენ აქცენტებს იმ საკითხებზე, რაზეც დღეს დავსვით და დარწმუნებული ვარ, რომ ამის შემდეგაც არ მოხდება. თუნდაც ავიღოთ ჩვენი დღევანდელი მდგომარეობა, ეს ток-შოუც დაიწყო და თუნდაც ეს სტუდენტური განხილვები საქართველოში მას შემდეგ რაც უკვე არჩევნების თემატიკაა და დაინახეს ის როლი, რომ სტუდენტები არიან პასიური რგოლი ამ შემთხვევაში. ჩემი აზრით პესიმისტური ამ შემთხვევაში ჩემი დამოკიდებულება ამ საკითხთან დაკავშირებით და ვთვლი, რომ ისევ იგივე მდგომარეობა გვექნება და ვიმედოვნებ მაინც. კარგი, ძალიან მოკლედ მითხარით და უნდა დავამთავროთ დღევანდელი გადაცემა, უბრალოდ აღარ გამო. ისმენთ. რაც შეიძლება მოკლედ ვიტყვი, არჩევნებზე რა თქმა უნდა მივიდეთ ყველა, ახალგაზრდები მით უმეტეს დავაფიქსიროთ ჩვენი აზრი, მაგრამ რამდენად გვაძლევს არჩევნების თარიღი ამის საშუალებას, როდესაც ჩანიშნული შუა კვირაში არის სასწავლო პროცესი, უმეტესი ჩვენთაგანი დასაქმებულია, მუშაობს ესე რომ დასვენების დღე არის 4-ის შაბათი, გამოცხადებული. მომდევნო დღე მაინც სასწავლო დღეა, სამუშაო დღეა და ეს არის კვირის შემდგომი მომდევნო დღეც დასაქმე და სამუშაო დღეა. კვირა დღე ისეთი თემა. მესმის. გასაგებია ეს პრობლემა ლეგიტიმურია, ეს კითხვა შეიძლება ლეგიტიმური იყოს, ეს სხვა მიმართულებით არის. მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი გადაცემა უნდა დავასრულოთ იმ პათოსზე, რომელიც ითქვა გამოთქმული თქვენს მიერ. მე სამწუხაროდ მომავალ პარასკევს ვერ ვიკრიბებით, იმიტომ რომ გიორგობა და უფრო რთული იყო ამ ყველაფრის ორგანიზება და სხვა რეჟიმში ვმუშაობთ, სხვა ტიპის გადაცემა გვაქვს მომავალ კვირას. მაგრამ პრინციპში საზოგადოებრივ მაუწყებელს ეს უკვე გადაწყვეტილი აქვს, რომ შექმნას სივრცე, შექმნას ფორუმი იმისთვის, რომ თქვენი ხმა ისმოდეს. თქვენი ხმა ისმოდეს და ამ შემთხვევაში არა გაბნეულად, არა ბევრ საკითხთან დაკავშირებით ერთად, არამედ უფრო კონცენტრირდეთ, უფრო კონკრეტულ საკითხებზე ჩამოვყალიბდეთ და უფრო კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით ვიმსჯელოთ ერთად და მეტიც ეს მსჯელობა არ უნდა დარჩეს მხოლოდ მსჯელობად. ჩვენი თითოეული ჩვენთაგანის სურვილია, ვინც ახლა დღეს აქ ვართ და ვინც ჩვენს უკან დგანან, კიდევ ვინც ამ გადაცემას ვაკეთებთ, რომ საბოლოო ჯამში ერთად მოვახერხოთ გავლენის მოხდენა პოლიტიკურ პროცესზე. იმ პროცესზე, რომელმაც საბოლოო ჯამში უნდა მოახდინოს ჩვენი სურვილების რეალიზება. დიდი მადლობა მინდა გითხრათ დღეს გადაცემაში მობრძანებისთვის, ამ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენი მთავარი ინტერესი დღევანდელი გადაცემისა იყო ის, რომ ისეთი თემებზე გვემსჯელა, რომელიც მე დამშაშ თაბეჭდილება, რომ პოლიტიკური პროცესიდან იყო ამოვარდნილი არჩევნების იმ შემოთავაზებულმა პაექრობამ, რომელიც დღეს გვაქვს, ჩვენი დასაქმებისა და განათლების სფერო სინამდვილე თითქმის მთლიანად ამოაგდო პოლიტიკური დღის წესრიგიდან. დიდ მადლობას მოგახსენებთ. დარჩით ჩვენთან ერთად მომავალი კვირიდან ისევ იქნებით ყოველდღე. მადლობა. სამართლებრივი და სამართლიანი სახელმწიფო, ხელმისაწვდომი და ხარისხიანი განათლება და სამართლებრივი და სამართლიანი სახელმწიფო, ხელმისაწვდომი და ხარისხიანი განათლება და დასაქმები. 2012 წელს ჩვენ ერთად უთხარით უარი სიცრუეს, ძალადობას და დიქტატურას. თუმცა ეს საქმე ბოლომდეა მისაყვანი. შენს ხელშია პრინციპული არჩევანი.